არაერთგზის გვითქვიეგა რომ ისო ღმერთს რო სამსახურში იყენებ ეგ არ არის სწორად. ჯობია თავი შეიკავა. ნახეთ აი ვინც არ მიიღო ქრისტიანობა ირანული მხარე და რაღაცა დემოგრაფიულადაც გამრავდნენ. მათმა რელიგიამ ნახე თუ მიიღებ ქრისტეს ნამდვილი უნდა მიიღო თუ არა და ისეთი რელიგია უნდა მიიღო რომ დემოგრაფიულადაც მაინც გაიზარდო. აი ინდოეთი გადახედა ჩინეთი აი ირანი მუსულმანები მუსულმანული სამყარო ნახე როგორ მრავლდება და ქართველი ამ ხრი ბიჭო რანაირი ქრისტიანი ხარ თუ არაფერში არ გადგება დემოგრაფიულადაც გადაგმარებული ხარ და უკვე გაქრობის წინაშია ერი და ამას მიხვდებიან გამიგე და გახდებიან მუსულმანები სულ დაიღუპავენ სულს მუსულმანები გახდები სულს წაიწმიდავ და რადგან ახლა დემოგრაფიულად 80 მილიონი იყო ხო თუ დაიღუპე რა აჯანდაბად გინდა ესე იგი მე პრაქტიკულად დავაყენე საკითხი ნახე თურქები უფრო ესეთი ქრისტიანობა არ მიიღეს ვერც მიიღებდნენ მაგრამ ისეთი რელიგია მიიღეს რომელმა რელიგიაც ეგენი გაამრავლა გააძლიერა და გვიტევენ ახლა ჩვენ და ტერიტორიას აფართოვებენ რა შეადგენთ ეს მართლმადიდებლობა რა შემაკათ ეს არ არის ქრისტიანობა ამდერჯენა თქვი რომ მართლმადიდებლობა არ არის მიყუდოთ ამისა მაინც ეს ფერისცვალებას გილოცავ მარიამობას გილოცავ გარეჯობას გილოცავ არავინ არფელი არ იცის რა არის ეს რა მილოც მოლოცვა მინდა აი რა თმინდა მილოცვა მინდა ადამიანის თვისებრივად ცვლილება მინდა მე არავინ არაფელი არ იცის არც მართლმადიდებლობა დოქტრინა იციან ჯერ ამდენად სწორი ეგა რატო გამოიყო კათოლიციზმს ან კათოლიციზმი სწორია ხო აი იკვლია უნდა რა რომ რაღაცა გარკვევა გაანალიზების შემდეგ დადგები რაღაც პოზიციაზე ვინც არყვევდა მაგას ბიზანტიელებმა რომ რაღაცა ამოიღეს აქეთ სიმაში გადმოიტანეს რომის იმპერია რო გაიყოოთ მერე სადღაც 1000 წლის მერე ძალაუფლების რაღაცა გაყופה რო წავიდა გაინაწილეს ეს ტერიტორიები და რელიგია შესაბამისად ხო მაგრამ ჩვენ რა შვაში ვართ ჩვენ ვის ვეტაკეთ მე ვერ გავიგე აი რა დგინოდა ეს ბიზანტიას იმიტომ უნდა რომ მის იმაში ვიყავით სივრცეში ბუნებრივია ხო ბიზანტი არ გაუშვებდა იმას რომ თავის რელიგიას და მთელი რიგი რაღაცებს გაავრცელებდა საზღვრებს და მართლაც შემოყარა იქიდან ჩვენ საზდოობდეთ აბსოლუტურად ქართული ეს ბიზანტიური ეს არის ხუროთმოძღვრული საეკლესიო შენობები ბიზანტიის სტილი არის მე სულ ბიზანტიური ბერძნული ენით იყო ყველაფერი აბსოლუტურად ბერძნულიდან არის ნათარგმნი სულ ყველაფერი წმინდა მამები არც ერთი წმინდა მამა ქართული ეროვნების და წარმოშობის არ არის ესენი არიან ბერძნები ბიზანტიელები ჩვენები არ არიან არავინ აბსოლუტურად ეგა და აღწელებდნენ ისინი მაგ ტერიტორიას და ასე იყო ბიზანტიის ახლა ფლიანტ ვერ დაგვიყურეს მაგრამ ურთიერთობა აგებული იყო ბიზანტიას საქართველოს იმაში რელიგიის თვალსაზრისით ბიზანტია რო დამარცხდა საქართველოს ჩაიკეტა ახლა ვინც დაამარცხდა ბიზანტია იმან დაიწყო ჩვენ ტერიტორიის მითვისება ეს იყო თურქები და გვაწიოკებდნენ ხო ძალი წავს ხო და ძალიან დიდი დარტყმა მიაყენეს ჩვენ ეთნოგენეზის. ფაქტურად წაიყვანეს, აარჩევდნენ ხალხს, წაიყვანეს, თავიანთ ისინი გამიმჯობესეს, ქალებს მიერეკებოდნენ, აუპატიურებდნენ, იქიდან ხარახურა ხალხს გადმოყრიდნენ ჩვენ ტერიტორიაზე. ხო, იმ თურქებს აქეთ აკართველებდნენ, ჩვენი ხალხი იქ მიყავდათ, ათურქებდნენ. და ძალიან ბევრი ისინი ბევრი ქართველები იქით გადავიდა, წაიყვანეს. და აარჩიეს, მახინჯები დაგვიტოვეს. ხო, ეს დემოგრაფიულად გაგვანადგურეს და ახლა რამდენ ხანს იომებ, აგერ სუცხვა ის იყო წესები მაშინ და სუცხვა ბრძოლის მეთოდები იყო. ახლა არის სუცხვანაირად. იგივეს აღცელებს თურქეთის საქართველოს ტერიტორიაზე. სახელმწიფოებში ჩაწერილი რომ ეს მაგათი ეგ ნაწილი ბათუმი მაგათი რო არის. ამას ასწავლიან. და საერთოდ ეს ბათუმი არ არის ქართული სახელწოდება. ძალიან ბევრი თურქული სახელები დაგვიტოვეს. და ამასაც ჩვენ ვებრძვით, იცი? ქართული რაც იყო გადავაკეთე მახარაძე იყო ადგილი გურიაში ისევ დააბრუნეს უზურგეთი გაგიჟდება რამდენიმე ბევრი სოფელი თურქული წარმოშობისა სახელები ტომონიმიკა აი გასწავლობს ამას ხომ სახელები არის თურქული თორემ შემოდიოდნენ და დიდხანს იყვნენ მანდა და სახელებს დაარქმევდნენ ხო და იმის გამო კიდევ ვიმეორებ რომ ეროვნული იმით მოირგეს აი ეს რაღაცა ქრისტიანობა და მოთარგმნეს თავის იმაზე ღმერთმა მაინც ეს ერი ცოტა ხნით მაინც კიდე აი ესეთ გაჭრებაში ამყოფა იქნებ გამოფხიზდესო. ეხლა ყველაზე კაი პირობები არის გამოფხიზლების. იმიტომ რომ კარგი სივრცე არის, ინტერნეტია, თავისუფლება, აღარ არის ძალადობა. ბიჭო აი ესეთი პირობები არ გამოიყენო ნამდვილ ქრისტიანობაზე და არ გადახედო. ბიჭო არასოდეს ქრისტიანი არ ყოფილიყავ და ეხლაც არ გინდა რომ გახდე.
აი და ნუ გინდა სხვაზე იღებს მაგ ტერიტორიას რა. ხო, ამიტომ აი მაგიტომ ვიძახი რომ ერთს აღარც იდეა ინტერესებს რაღაცა კეთილშობილური ეს ქრისტიანობა ვერაფერი ვერ გაუღო. საერთოდ ღმერთი არის, არ არის, არავინ არ იცის. ერთში არ ყოფილა ასეთი მოაზროვნეები რომ რამდენად სწორია ეკვლიათ ხოლმე ევროპას, ინგლისს, შოტლანდიას, ირლანდიას, შვეიცარიას, გერმანიას, ფრანგებს და ამერიკელებს ძალიან დიდი რაოდენობით ყავდა ადამიანები რომლებიც ამ თემას იკვლევდნენ. აი ამას ვერ დაჭი რუსებსაც კი. რუსებსაც დღესაც არის რომელიც იკვლევენ ამ თემებს, წიგნებს წერენ, თარგმნიან. არაფერი ნიშანწყალი ჩვენთან არ არის რა. რუსულებს შეიძლება მუსულმანიზაციას გაქანება არ ექნება. გამორიცხულე პირიქით, ესენი დაიქვემდებარებენ მუსულმანებს. ამას ახორცილებენ. შეიძლება რუსებმა ხელი შეუწყონ იმას, რომ ჩვენ ტერიტორიაზე ქართველები გამუსულმანდეს და მეორე დაიქვემდებაროს მეორე რუსებმა. ჯერჯერობით აი არა ჩანს ხალხი გარდა ემოციური გამოსვლისა როგორც ის კაცი იყო. ეს ახლა ამან ვერ შეიმეცნა საკითხიცი, რომ ეკლესიას ებრძვიან. ვინ ებრძვის ეკლესიას? ეკლესიას კი არებდნენ, ეკლესია ებრძვის საქართველოს მოსახლეობას. ამას ეს ამას ხედვა უნდა. ეკლესიას არავინ არ ებრძვის, არც ერთი მთავრობა არ ებრძოდა მაგას. ხო, კი არ ებრძოდნენ, გაუგებრობა იყო. მანდ იყო გადანაწილება რაღაცების, მო არავითარი ბრძოლა არ არის, პირიქით მთავრობას ააწყობს ეგეთი ეკლესია. თვითონ ხელშეწყობა არის მთავრობიდან, დაფინანსება არის. საიდან მოიგონა ამა რომ ებრძვიან, ებრძვიან? აი საიდან მოიგონა ამ კაცმა? არის მის ეგ საკითხი საცოდავს. რა იგივებს ეკლესიას ეროვნულობასთან, ესე იგი ამას უნდა ეთქვა ქართველობას ებრძვიან. ეს კი მართლა ეგრეა, ყველა ეგრეა. ხო, და ეკლესია ქართველების სინონიმად არის საქართველოში ცნობილი და ამ უტვინოს აქამდე ვერ მივიდა. ეკლესია ებრძვის საქართველოს ეკლესია. აი ეს მართლმადებლობა არის საქართველოს ამომთხრელ ამომგადები, მთლიანად. და აგერ გავადრო და მიხვდებიან რა. როგორც ახლა 10 წელი 8 წელი დაჭირდა იმას რომ ბიზინა გაეგო თქვენი ყო. ეგ 2009-ში თუ 10-ში თქვი ეს კაცი მოუღებს ბოლოს თუ მოამეთქი რა. იმიტომ რომ ეს არის სათავეში სააკაშვილი კი არა მეთქი. რო იძახთ სააკაშვილი მოყვანილია. ხო ესენი ერთი კანტორაა რა. გაუგებრობაში მოხდნენ, წაღა წაიჭყობდნენ. ან აგრობა ეს კასეტები და წინ და წინ იწოდა არენდობოდნენ და დაერივნენ ერთმანეთს. რაშვაში აქ ხალხი და მხსნელად რო დაგვისახეს ეგა. ეს მხსნელი არ იყო ამაგათ არ აფინანსებდა, დამალული იყო უყურებდა სანამ პირად რაღაცა კონფლიქტში არ შევიდნენ ერთმანეთში. პირადულმა კონფლიქტმა აიძულა ივანიშვილი გარეთ გამოსულიყო. ეს სწორედ თქვა, ახლა არ მოის სად მოისმინა, არ ვიცი, ახლა ჩვენ გვისმენს, არ გვისმენს, ვის უსმენს, ახლა ერთი არის აზრით შეიძლება ჯეშმარიტება საერთოდ ერთია, ყველასთვის სავალდებულოა. და ისე მიხვდა შეიძლება ეს კაცი. გამიგე, მაგრამ ბოლომდე ვერ გაუნათა თავი, რომ ჭირი საქართველოსა არის რელიგია და აი ეს ვინ შემოგიგდო? ერთხელ ბიზანტიამ შემოგვიგდო იმისათვის რომ მის დაქვემდებარებაში ყოფილიყავით, მაგრამ ბიზანტიამ არსებობა შეწყვიტა. ჩვენი უბედურებაც დაიწყო. ესე იგი აღარავან აღარ იყო ჩვენი დამხმარე. ბიზანტიური რელიგია იყო რა, ჩვენი ევროპა არ დაგვეხმარებოდა. აბა კათოლიკები ყოფილიყავით. აბა კათოლიკები. შეცდომა ის იყო, როდესაც ესე იგი მე-4 საუკუნიდან ქრისტიანობა შემოვიდა და მაშინ არ იყო გაყოფა და გაყოფა მოხდა 1054 წელს. აი მაშინ ქართველებმა სწორი მხარე ვერ დაიჭირა. თუმცა ვინ ეკითხებოდა ქართველს, მიბმული იყო უკვე ბიზანტიასთან, ხო, უკვე შუღლებით და ის იყო მანდ და ბიზანტიასთან დიპლომატიური მეთ ცდილობდა მოეგერიებინა და მუსულმანური სამყარო. ხო, მუსულმანური სამყაროც იქით აქიდან ირანით და მთელი მონღოლეთით და ის იყო. მაგრამ მაინც დიდ დახმარებას არ უწევდნენ ისინი, ყველა თავის იმას უფრთხილდებოდა. და როდესაც ეგენი უკვე ორად გაიყო და იქით დასავლური გზაც დაადგენ კათოლიკურს, მე კათოლიკურს პროტესტანტული დაუპირისპირდა. ჩვენ დავრჩით განაპირებული და ვინ დაგვეხმარებოდა კათოლიკები? აბა ყოფილიყავით კათოლიკური. აი დიპლომატის რაღაც სიბეცე ქართველი იმეების არ წაიღეს ტვინი. ჩვენ მეფეები სადაც ყავდა მეფე, რეგვენი მეფეები, მეფეებად მიგაჩნია თქვენ. როგორ ვერ გამოიცანე ესა რომ დასავლეთისგან თუ იხედები და რელიგია გაიყურათ, რატო აირჩია აღმოსავლური გზა? იმიტომ რომ ბიზანტიის შემადგენლობაში ცდილობდა ბიზანტია ტერიტორია ამით გაეფართოებინა. და რამდენ ხანს იარსება რა? ეს არის მე-11 საუკუნე, მე-15 საუკუნეში სული დააფის. რამდენ წელი გავიდა? 1054 წელი, 1453 წლამდე. რამდენ? 400 წელი, ხო? არც კი. დაამთავრდა, როგორც კი ბიზანტიამ არსებობა შეწყვიტა, დაარჩით გამოკიდებული. ამ ქრისტიანულ სამყაროს, ფსევდოქრისტიანულ სამყაროს არავინ არ ეხმარებოდა. არც კათოლიკები, არც პროტესტანტები. არავინ არ ეხმარებოდა. და გვაწიოკებდნენ, მაგრამ არავინ ჩვენ დამხმარე არ იყო. აქეთ გვიტებს მუსულმანული ერთი ფრთა და მეორე. აი ვინ არ ჩვენი ისო სულ მუსულმანები გვიტებდნენ. სულ
და არც ერთი ქრისტიანული მხარე ჩვენ მხარეზე არ იყო, იმიტომ რომ არ ვიყავით იმათვისაც ქრისტიანები. აღმოსავლური რელიგია არფერი არ არის. კათოლიციზმი ნახეთ როგორ გავიდა, ხო? მთელი ევროპა კათოლიკური იყო თითქმის. ხო, სანამ რეფორმაცია არ ჩაისახა. კათოლიკურის წიაღში წარმოიშვა როგორც პროტესტი არასწორი ბიბლიის წაკითხვისა, ესე ჩაისახა პროტესტანტიზმი. და ამან ნაბიჯი წინ გადადგა ევრო ეკონომიკურ ყოფაცხოვრებაში და იმას შეესია დღეს მსოფლიო. და ეი აზია განსაკუთრებით. იმით სარგებლობენ. ხედავთ? და ჩვენ აი რატო არ გვეხმარებოდნენ? იძულებული ვიყავით მე ეს ბიზანტიური მართლმადიდებლობა უკვე მე რუსებთან ურთიერთობაში გაგვირუსულეს რომ შევეტენეთ ხომ მე-18 საუკუნის ბოლოს ხომ მე-1783 წელი უკვე გადარჩნენ. მაგრამ ამჯერად უკვე თუ ბიზანტიის გავლენას განვიცდით ჩვენი ფიზიკური გადარჩენისათვის, ამჯერად რუსების გავლენაზე დიდად ვიყავით დავალებული რომ გადარჩენილიყავით. მე ათეიზმი შემოვიდა რუსების დახმარებით, ჩვენც ათეისტები გავხდით. ეხლა კაპიტალისტური გახდა რუსეთი, ჩვენც კაპიტალისტური გავხდით და ამ წიაღში აღორძინდა ის დამაქცევარი რელიგია, რომელიც დედაგვიტირა. აი ამას როდის გაიგებენ? ამიტომ ვარი უნდა უთხრათ ამას, ვარი. მა ვარი უნდა უთხრათ. ეს უნდა მოხდეს ფერიცვალება. ფერიცვალებას იმაშვებიან და არცით ფერი და ფერი არავის არ უცვლია. კათოლიკური გზას უნდა დაადგნენ პოლიტიკური გაგებით მაინც კაცო. ეს გადასაგდებია. ისევ დასავლეთის გზა რწმენისა უნდა აიღონ ამებმა, როგორც არის კათოლიკო. ის დაგე შემხარზე დადგება, შემხარზე. კათოლიკები არ ტოვებენ თავის კათოლიკურ იმას. ყველგან აი გადახედეთ სამხრეთ ამერიკა, კათოლიკებს ძალიან ძლიერი გავლენა აქვს. ფინანსური, მაგათ რელიგიური. ისევ ჯობია ეგა, ხო? ახლა ყველაზე კარგია ქრისტიანობა მიიღოთ, მაგრამ ქართველი მაქამდე ვერ მე ევროპა ვარი განაცხადა და ქართველი მიიღებს. აი ამიტომ ვიძახი, ჩვენ რატო ვართ განაპირებული? ერთ შემთხვევაში ბიზანტიას ცდილობდა გავლენა გაიგრძელებინა ჩვენს და გვამარაგებდა ბერძნული მართლმადიდებლური წმინდა მამებით, რაშმაკად გვინოდეს წმინდა მამები. არაფერი ჩვენთან პროტესტანტული არ შემოსულა რა. ჩვენთან პროტესტანტული ლიტერატურა არ არის. ხო? პროტესტი რისი? არასწორი ურთიერთობა ღმერთის, აი პროტესტანტიზმის არსი. პროტესტი ოფიციალური ეკლესიის მიმართ, რომელიც ხალხს არ აკითხებს ბიბლიას მშობლიურ ენაზე. აი ეს არის არსი პროტესტანტიზმის. მხოლოდ ბიბლია რო არის ავტორიტეტი, სხვა არაფერი. ეს ყველა ადამიანის კუთვნილება როა, ყველა გულებში ინდივიდუალური. აი პროტესტანტიზმი ძალიან ძლიერი აი მუშაობა დაწყებული მე-14 საუკუნის დასაწყისში. ჩვენ კიდე დარჩით განაპირებული. იქ რომ მიდიოდა პროტესტი დასავლურ, ნახეთ რა ხდებოდა ჩვენ დროს, რა ხდებოდა მე-13, მე-14, მე-15. აი არავინ ყურადღება არ მოგაქცია, იმიტომ რომ ჩვენ აღარაფერი აღარ ვიყავით. ბიზანტია აღარ არსებობს. ბიზანტია არის ჩვენი დამცველი ამ ხრი რელიგიისა შედარებით, ვიძახი. და როცა ბიზანტია აღარა, იქ თურქები გაბატონდნენ. ჩვენ ვინმე დაგვეხმარებოდა? არა ვართ ქრისტიანები, არა ვართ კათოლიკები, არა ვართ პროტესტანტები. ვინ დაგვეხმარებოდა? ვართ მუსულმანები. მუსულმანები არის არსით და ქვია ქრისტიანობა. ეს ყველაზე საზღრუბა. ამ გადახედეთ რა წესები არის უფრაზე, ღრეობა. რა არის ეს? ისტორიზმი, განდიდება საკუთარი ერისა და პროტესტანტები საკუთარ ერს განადიდებენ. პროტესტანტების განდიდება არის ყოველთვის მაცხოვრის, ცოცხალი ღმერთის განდიდება. მართლმადიდებლების განდიდება არის საქართველო. დაგვაქცია ამ განდიდება, კარგი რა კაცო რა. განადიდე ღმერთი, განდიდება საქართველო. განადიდე საქართველოს. ღმერთი არის გაწეული გვერდზე ტყავით გძრება. აი ეს როგორ გავაგებინოთ ხალხს, იცით რა ძნელია მის გაგება? დანარჩენებს ხომ მიხვდნენ ახლა ბიძინა ალიბაბა და 12 ყაჩაღი, 40 ყაჩაღი რო უწოდა, 40 მილიონერი ალბათ იმიტომ. ეს ახლა გაიგე? 8 წელს უკან იცავთ ამას. აი ეს ბეცია ქართველი რა. მართლაც აი ურემი რო გადაბრუნდება, ქართველი ცნობიერება როგორ ეცი? ურმის გადაბრუნების ცნობიერება, გადაბრუნდა გზა დაინახა. რაღაც როცია უკვე გადაბრუნდა და ეხლა დაინახე რა. რა მოგტეხა ისე იმას რა აზრი აქვს დაანახვა. თუ კინჩხი და ისერი აღარ აქვს. აი სანამ გადაბრუნდებოდა რომ გზა რო დაგენახა, აი გონიერება და სიჭკვიანია. ქართველს ესეთ ხედვა აქვს. ურემ გადაბრუნებული ცნობიერება აქვს. გზას მე ხედავს. ეგ უკვე გვიანია. ეხლაც ბიზინა არის ყო კაცო მხსნელი და მხსნელი და რა მოხდა? აღარ არის მხსნელი? ეს ეგ შენ თავის გადააფასე, ტოლუ რატო ხარ? და ვინც არ იცის რა მემას დაუჯერე რა. როგორ დაუჯერებენ ქართველი? საუცარი ტიპი არის რა.
გამოსულმანება არ აცხდება ქართველს, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის და რუსებს ეგაცხობთ. მუსულმანების გასაღები რუსებს მაგრათ აქვთ რა. აი მუსულმანებია სულთანი ჩtildeo კავკასიის მუსულმანებია. იგივე ოსები რო წაიყვანეს დაფხაზები, მუსულმანები არიან ეგენი. აკონტროლებენ მაგათ. აი ქართველი ვერაფერი ვერ მოუხერხეს ხო? იმიტომ რომ რუსები უკვე მართლმადიდებლობის იმეების ისეთი დიდი ის აღარ აქვთ ამ რელიგიის თან მართლმადიდებლობა. იქ პროტესტანტიზმი შევიდა უკვე და ნენელა დაუშვეს. ბილიგრემა იქა და გაიქა, ჩარლს სტენლი მიდიოდა ტელევიზი დიდხანს მიდიოდა. შემდეგ მაგარტურის ფილიალები არის რუსულ ენაზე. ხო, ლიტერატურა არის ძალიან ბევრი შეყრილი, ძალიან ბევრი ლიტერატურა შევიდა. ხო, არ დაძდებენ ჭოლოკებით, ვინც ჩავა შოტლანდიიდან, ირლანდიიდან, აი ლენოქსი, გუდინგი, ჩადიან, ციგნებს უშვებენ უკრაინულ ენაზე, რუსულ ენაზე. მასობრივი მიდის ციგნების თარგმნა. ხო და ეს თავისებურად ხედავ, რომ ეს უკვე რაღაცა მართლმადიდებლობა ამას არ ბლოკავს იქ. ისე კი თავისერზე ის ფიქრობს რა. ვიღაცა ძალები არის, რომ ჩვენ ცოტა რაღაცა და დანერჩენებს დედა უტიროთ რა. იქ არ შეუშოთ. ენაც იყო, ენაც წაართვეს ქართველებს, რუსული ასე თუ ისე მაინც ციგნებს აიკითხავდი. ესე სამუღეს რა, თაობას. და ვართ ესე რა უამოცანოდ დავჭით მღვდლების გადამკიდე. ეს რა შემოსევა? საქართველოს შეესია ყვავები. ვინ მოამზადა ეს ხალხი? სად მზადდება ეს ხარახურა ხალხი რა? ამერიკა არ ამზადებს ახლა მართლმადიდებლებს და არ გვიზამნის საქართველოს ასაციუკებლად. სად მზადდება ეს არის? აჯანდაბად გვინდა ეს წეროსანი ხალხი, შაოსნები, თაკომბალები, გაუბედურებულები და გათახსირებულები ყველანაირად. აი ეს არის მიზეზი ქართველების განადგურების. და ივანიშვილი ახლა ივანიშვილს რომ მიადგნენ. ეს არის ეს, აი ეს ესენი კი არ იმაშვებიან ეკლესია. ეკლესია არის, ეკლესია ეს ყველა ტელევიზიაში მღვდელს უძახებენ. დიდი პატივით სუფრაზე იძახებენ. დარი არ მოკვდება, მღვდელი რო არ მოიყვანონ. დაქორწინება, მღვდელმა უნდა აკურთხოს და გადაიკურთხეს ქვეყანა, გადაიკურთხა. ვინ დაიცავს ამას არ გადამრიოდა. გვეტებს თურქები, ხა თურქებს მართლმადიდებლობა უნდა დათ. არაბებს მართლმადიდებლობა უნდა დათ. შემოდიან და შემოდიან. ხო, დაძრები ხო დადგეს თავიანთი მეჩეთები. ხა 313 მეჩეთი ეს არ არის ცოტა. და შედიან იმ ტაძრებში ხო? აჭარის რეგიონი მთლიანად მუსულმანურია, მოდი ვთქვათ რომ არის რა მუსულმანური ახლა. ოჯახები მუსულმანურია თითქმის ახლა. და ვინც არ არის ისეც ახლა კიდე ბოლომდე არ ვიცით, ისე იქნებ გვატყუებენ, ვითომ ქართველობენ. რანაირად შემოგიტია მაშინ ამ მუსულმანებმა? ომით ვერაფერს ვერ გააწყობ, ეკონომიკა იმათია. ხო, წაიყვანეს ისინი, სამუშაო იმათმა მიცეს, გადარეკეს ეს ქართველები. ხო. აი ეს გუნდარიძეები რო არიან გადასული, დევი გუნდარიძეები, ქართულად რო მოხევი ქალოს თინავს რომ ღერა. ეხო გათურქებული გოგონები არიან იქ დაბადებულები. აი ესე წაიყვანენ. და მუსულმანები, ის გოგოები მუსულმანები არიან, არაფერი მართლმადიდებლობა გამორიცხულია. რუსეთში, ესა თურქეთში მართლმადიდებლობა მიუღებელია. არ არსებობს თურქეთში ყველა თურქია. რამდენი წაიყვანეს აჭარიდან ახალგაზრდები 200-მდე რომელღაც წელი 2007-9 და ყოველ წელიწადს მიყავთ ახალგაზრდები, გაატარებენ მუსულმანურ კურსებს და შემოყრიან. ჯერ კიდე თურქეთში ვიყავი, მე რომ მითხრეს, რომ მოლები ახალგაზრდა მოლები შემოყრიან. მე თბილისიდან შემოვლენ. საქართველოს ნომერ პირველი ყო ამ ხრი. აი ამან ყველა საჯობია, ასე გამუშტერება 9 აპრილიდან მოყოლებული კინებაში. ყველაზე დიდი დარტყმა, აი კოლაფსის შედეგად ქართველებმა მიიღეს. და გრძელდება კიდე. ბელორუსები არ. ბელორუსებმა ძალიან უმტკივნეულოთ, აი თან რუსებზეა დამოკიდებული. ახლა ნახე რა თავია, რა სიჭკვიანია. რუსზე ხარ დამოკიდებული და წვერწყნარად ხარ. შვიდად ხარ. და რუსებზე უკეთესად არიან მართლა ბევრი. უძახი ახლა შენ ეხა ლუკაშენკო დიქტატორია და დიქტატორია. აღარ იძახე სამართლის სოფლიო, აღარც ევროპა. ალიაკოთი უნდა და თიქ შეეტანათ. ასე რომ ქართველებმა ძალიან დააშავეს რა და მაინც აზიური საათვენ ხა ბელორუსი ევროპა მოდი რა, უკრაინა ბელორუსია, რუსეთის ის ნაწილი პეტერვე ევროპა მაინც რა და მაგას თავისებური ის აქვს. ჩვენ მართ აზიური ქვეყანა ვართ, აზიის კონტინენტზე ვართ, აზიის რუკაზე დატანებული და აზიური ბევრია ჩვენში რა, გარეგნობა ყველაფერი, აი ვერ განაცხოვებ რა თურქისგან, იმისგან, ამისგან, ირანელთან. ეგ ხალხ შემოგვისია
ახლა აფა ფრანგები ჩვენ არ შემოგვიტებს და არც შოტლანდიელები და არც ირლანდები ჩვენ არ გვიტებს. ეს ბარახლო ხალხი გვიტებს რა. თავისი რელიგიით და მე უკვე ხო იცი, მიმბაძველი არის ქართველი და აი ყივილის დაიწყებს მოლა რა, მე შეგეთყვი უნდა მოსო ქართველი ხა ფული მეცი და აჭხალდება მოლასავით რა. მაინც არ ესმის არაფერი ამ გვდელს, არც ქრისტე იცის ვინ იყო და არც არ ამნიშნულობა ქამიშის ფულს მისცემ და არ წაართვა იმ ყოფიერებას. რა პრობლემაა? შავს გაიხდეს, მწვანეს ჩაიცმებს ხო? ბერს ნიშნავს რა, ვინ აკავს სათავეში, როგორია ხალხი. ჩვენთან იყო შიზოფრენია და რაღაცა გაიბერა და გამოთაყვანდა მოსახლეობა და მიდის ეგ პროცესები მიდის ახლა. თუ შეგაიგეს ეგ არ არის მიზეზი, ჯერ ვერ ხვდებიან. ისევ იმაზე მიდის რა, ბიძინა, სააკაშვილი, ედვარდი. აი ვერ ხვდებიან დღევანდელ იმაში ვინ არის ყველაზე დიდი ანუ წერი ჩვენი, აი ცნობიერებას ვინ აფანელებს? ვინ ათაყვანებს ცნობიერებას? ეს თუ არ გამოიცან, არაფერი არ გამოვა. ხო და ამის საპროტესტო არის ლიბერალური გათახსირებული რაღაც ამავნე ისინი რაც შემოყარა სოროსელებმა და იმება ენჯოებს ფულს აძლევენ და გაარყვნით რა ეს ახალგაზრდები რა, რომ ამით იქნებ შემოვაგდოთ ჩვენთან. ხო ორივე გადასაგდებია. მესამე ძალაა საჭირო. აბა ახლა ეს პედოფილის უკან ვიღაცა თუ არა დგას ახლა. არა, ახლა ეს ამას რასაკეთებ რო? ერთ ჩვენ დღეს მოამზადო საქართველოს ძალიან ჰომოსექსუალი, მე პარად ჩაატარებ ყოველგვარ იმის გარეშე. ხო, აი ამას უყურებენ ეგენი. მაგათაც ყავთ თურქებს და მუსულმანებს თავიანთი ხალხი და იცით რას იზამენ? გაიზამენ იმას, რომ გახდეთ მუსულმანი და ეგ პრობლემა არ გიქნებათო. და გადავლენ იმას, ქართველი ხო ეგრე აზროვნებს. ხო და მუსულმანური იმით ხო იცი ახლა მუსულმანურ სივრცეში ეგ ჰომოსექსუალიზმის პარადი არ ტარდება და ლეგალიზაცია მაგისი არ ხდება არსად. არის იატაქვეშეთში. ხო და შეიძლება ქართველმა თავისი ნებით გახდეს მუსულმანი. თორე ისე გიტევთ დასავლეთიო რა ანტიდასავლური განწყობა. ეგენიც იმუშავებს, იმუშავებენ თურქები, იმუშავებენ მაგათ ყავთ თავიანთი წრე ელიტარული პოლიტიკური, რომლებიც ამ პროპაგანდას გაწემენ და როცა გადახედავ რა, გადაგიყვანენ რა. რა აჭარა აღარ არის რო გათურქებული? არის ეგ მოლაცბღავის და ქართველები მოლები არიან და ოჯახები არის, მუსულმანური ოჯახებია და ამ ბევრი ქართული გვარებით და ქართული ენით, მაგრამ რელიგია მუსულმანობა. აჭარა აიღეს ფაქტიურად რა. ხო მაგ ეხლა აღვირახსნილობა წავიდა, არანაირი ჩარჩოები არ არის, არ არის აღზრდობითი მუშაობა არ მიდის და ამართმედებლობის გადამკიდე უფრო ის იქნება რა, უფრო მიეშვება ყველაფერი. აი გოგონები, ახალგაზრდები უკვე კლუბებში, იმეებში ყველა იყრიან იქ თავს და უბერავენ მთელი რიგი იმეებს. ვა, ცოტა დაცემული ბუნება მიელტვის ცოტვი ჩადის ამას რა ჭირდება რა თუნდა ამას ის. მიდრეკილება ცოტა დაცემული ადამიანია. ბუნებით ცოტვი ლიბადება ადამიანი და პირობებში ჩავარდება და ცოტვას გასახანიეძლება ამას რა თუნდა ის. ღამეჭამა მაგალითად მუსულმანების არის ეს ეს რაღაცა ბაირამობა და ისინი რო აქვთ ყურბან ბაირანი და რაღაცა მეორე ბაირამი რო აქვთ კიდე მარხვები როა მაგათ ის ქართულებსაც ეგარ აქვთ ამეჭამას კდებიან და ბევრი საერთო რაღაცებია რა. უბრალოდ პროპაგანდა ამუშავდეს და ქართველი მზად არის მაგისთვის. მცირე ნაწილი რა თქმა უნდა შეწინააღმდეგება, მაგრამ ეგ მცირე არ გაა ტყავს გააძრობენ. ძირითადად მომზადებულია რა ეგ ფსიქოლოგიას უყველაფერი თან ეკონომიკა მაზე ხარ მიბული თურქებზე. დამტოეს რუსებმა თურქებისა და ირანელების არამარა. არც ნატოა და არც კატოა უკვე მათ. მანდ ეხლა ნატო კი არა, მუსულმანები უტევს საქართველოს, პრობლემა საქართველოს აქვს მუსულმანების შემოტევა. მაგ ტერიტორიას აითვისებს მუსულმანები, ის არის ტარაკნებით მრავლდებიან, აი ტარაკნებით. აი ეგ არის საშუალება ქართველებისთვის. სხვა არავით არის სხვა. რო გახსენეს კარები და შემოჭლიკინდა ეს თურქები და არაბები, მაგათ ვეღარ გაყარი. დააჩენენ შულებს 5-5 10-10 20-ი, 4-5 ქალი, 5-5 ქალი და ქართველმა ისა სუფრაზე იკითხოს ისა ლექსები. ბასიანზე და კიდევ ისე დიდგორზე. დაჭდნენ გიჟებივით და ფანდური დაიკავონ და უჩაკულონ. ყველაფერი დაგვატყდა თავზე საქართველოს. ქართველები გააქცუნეს და თან 10 მილიონამდეა ბელორუსია დემოგრაფიულად ერთ-ერთი მრავალრიცხოვანი არის რა. ტერიტორიაც დიდი აქვს, მართალია ცოტა ის რომ მოხდა ის ჩერნობილის ის მაგან დიდი ზარალი მეაყენა, მაგრამ ფეხზე დადგნენ მაინც რა. ხო ეგ ზონა მაინც დასნებულნებული ზონა თითოლება და იმიტომ გადმოიყარა ბელორუსებიც იქიდან, ხო, რადიაციამ თავისი ის გააკეთა მანდ. და
რა არა ჩვენ რა მოვიგეთ ახლა თუ დამოუკიდებლები ვართ თვითონ ამ არჩევნებმა რა მოგწოთ შენ და პრეზიდენტობანამ და რობი ცვალეთ აი რა ყველა თაკომბალა იყო და ზოგი მოკლეს ზოგი გააქციეს და ზოგი კიდე რა ვიცი და დაცინიან აი ეგ ყველანაირი დარტყმა ქართველებმა მიიღეს და ბელორუსიას კი არ შეესია თურქები და არაბები შემოდიან მათ საქართველოში ეგ შემთხვევითია თავის დროზე მინსკში ვიყავი და ბარანოვიჩში მე მაგ და კარგი მომეწონა რა თავის ეს რომელი წლებია 70 რაღაცა წლები 14-15 წლები მაგ რაიონებში ხო და ლამაზი ქალაქი იყო იცი დავითულიანიც იყო სოსონად რაღაცა ქარხენ და რაღაც რვაგზამიდან ბარანოვიჩში იყო ეგეს და იქნაც ტიპი ჩამოვიდა მერე და ჩვენთანაც იყო სტუმრობდით იმ ქალაქ რაიონიდან მინსკიდან დაშორებული იყო და ჯერ მაშინ გამიკვირდა რომ ესეთი წყნარი ქვეყანა იყო რა და ამ კოლაფსის შედეგად საერთოდ გვერდზე გადგა რა თითქოს ეს ქვეყანა არ არსებობდა არაფერი მანდ არ ხდებოდა რა მიტინგობანა თოფობანა ძალაუფლების აი ესე იგი ამ დადგა 94 წელიდან ამა ყველაფერი დაარეგულირა რა ამ ტიპმა და ხალხიც არ არის ბუნტარი და ყველა ფაბრიკა მუშაობს ყველა ქარხანა მუშაობს გამიგეთ და რაღაც აი ერთგვარი სტაგნაცია არის იმ გაგებით რომ აი ესეთი ის რაც ხდება ევროპაში რა თქმა უნდა ადამიანს აი ევროპა და ისაკია ცხოვრება მინდა წყნარი რა და ამდენი მათხოვარი ახლა ბელორუსიაში არ არის საქართველოსში რო არის და გაუბედურდა მოსახლეობა ჩვენი მოსახლეობა და შემოსევები იმათ არ შესევიათ ეს ინდუელების ზანგები ტექნიკურად არის როგორ დადგა ეგა და გაავრცელა ვითომ დიქტატურაა და არავინ არ შედის მათ და იგი ისინი რა მაგარი პოლიტიკაა იცი შეაშინო ვიღაცები არ შემოვიდეს შენთან რა ჩვენთან დემოკრატიაო გააღეს კარები და ყველა ღორები ჩვენთან შემოვიდა რა ყველა უცხოელი ბაკულას ღორებს აჯობებს ყველანაირი ღორი ჩვენთან შემოვიდა ეგ ქვეყანას მომავალი პერსპექტივა არ აქვს ყველა ქვეყნებზე ადრე მაგას გადავულიან. აგარ გადავლილია უკვე ირანი, თურქეთი და რა ვიცი, ინდოეთი და ზანგები. ეს არ შეჩერდება. ამას რუსები ხელს უწყობს მთელი რიგი მიზეზების გამო. ვიცი რატომ? და ქართველებს კიდე ტვინი არ აქვს, უფრო გაძლიერდება ეგ და პუტინს კიდე პრეზერვატივი გამოუშვეს პუტინი. ამათ გონიათ კაი რამეს აკეთებენ. და ავრცელებენ ამას. ამას გააბრაზებენ მაგას, გააბრაზებენ. ძალიან ცუდად დამთავრდება ეგ. აგრძელონ ეგ ანტირუსული გამოხტომები გააგრძელონ. და დაუმეგობრდნენ თურქებს დაუმეგობრდნენ. აი რუსებს თურქებთან მოაგვარებენ ისე რომ ეთქოს ეს ხარახურა ხალხი შენ ქონდეს, მაგრამ ტერიტორია ჩემია. ხალხი შენი იყო, შენი მუსულმანობი თუნდაც თურქული ენა შეტენე, მაგრამ ტერიტორია ჩემია, რასისკე ტერიტორია. ამას ასე იქნება. თუ ახლა ბევრი ფული მისცეს ბათუმსაც შეტენის რუსები. აი გადაუხადონ თურქებმა მილიარდები, ტრილიონები და მიცემს რა, აი ეს ბათუმი წაგართვი წაიღე შენ დაცვატერე მაგათი. ეგეც შეიძლება. ფული ყველაფერს აკეთებს. უნდაში კი არ უნდა იყოს ადამიანი რა. ჩვენ რაღაცა ეს ჯიგიტური ისა გვაქვს და ახლა ჯიგიტური იმით ვერაფერს ვერ გააკეთებ. ან არაფერი არ შეგიძლია და ახლა სმაში შეჯიბრი კიდე ვის რა თქმა უნდა კუჭით გინდა შენ სოფლიო დაიყო რომ ღორობითა და რაღაცა ეს ანწერმის თავზე დაკაკუნებით. ხო, ეგ მიდის კიდკენ და ბევრჯერ თქვიგა და ახალგაზრდებისთვის ვლაპარაკობ ნორმალური ახალგაზრდები ვინც არის რომ თავის თავს მიხედონ და სწავლა რაღაცა მართლა თუ უნდა და ამ ამ პერსპექტივა არ აქვს. ხო, ყველა ხوار იქნება ბიზნეს საფარფეშ ხო? ბიზნესაც კიდე რა, დროებითი არია, დადებული ლაფატკაზე გაუშვებენ. ამდენ წელი უნდა იცოცხლოს რა. ასე რომ ეგ ამწიოკებლები იყვნენ საქართველოში და გამსახურდიებენ რომ დაიწყო. ედიკამ დაიწყო 73, ედიკა, ედიკას უკავშირდება ეგ. აი მანდედან არის კრიზისი დაწყებული. რამდენი წელი გავიდა? 73 წელიდან. აი წარმოიდგინეთ 45 წელი ხო გავით 45 წელი წეთ საქართველოს მიდის გადაჩეხვისკენ აი აი ამიტომ არის ედიკიდან ედიკიჩები და ედიკა იყო შემოგდებული მაგისთვის რომ დაესაჯა საქართველოს მაცხოვრებლები ყველანაირად თუ დაიწყო ედიკამ ტალონებზე დაქვსვა ყველა დაიჭირა მიიჭირა გულები უხეთქა ხალხს მერეს მოქალაქეთა კავშირის შექმნა დაგვისვა თვითონ წავიდა მიშიკო მომოათრია თავის გადა ჩააბარა სოხუმი, ჩააბარა ოსები, ეს ტერიტორიები მე დაურიგა რუსებს რა და იმემაც პატივი მიაგეს და თავის აშენებული ტაძრიდან გამოასვენეს სამებიდან. ეს ხო მაგათ ტაძარია, ქრისტესე არ არის. ქრისტეს ტაძრები, ქრისტე მანდ არ იქნება, ქრისტეს ტაძარი დანგრეულია, სადაც უნდა მოვიდეს და აშენდება. ეგ არის ომარის მეჩეთია იქ. ეგ პროექტი დევს და ღმერთი როგორც ჩათვლის საჭირო და არის ეგა. ნაწინასწარმეტყველები ტაძარი დაინგრევა, იქ აშენდება ეს ტაძარი, იერუსალიმში დაჯდება იესო ქრისტე. მათ სამებაში ქრისტე არ მოვა. ეგ არის ტყუილი.
მაგ არა თუ ქრისტე სული წმინდის მადლიც არ არის მაგ ტაძარში არის ჭინკები მანდა და აი ათეისტების ბუდია და ხარახურა ხალხი შედის ეგა თავს იტყუებენ გონიათ ახლა პირჯვრის წერებით და სანთელებთან დაყუდებით რომ კაც სამოთხეში მიდიოდეს ოჰოჰო არც არავინ არაფერი არ იცის მერე რა მითოლოგიამ დაიპყრო ცნობიერება მისტიკამ და ამით სარგებლობს ღვთლები ათაყვანებს ხალხს თვითონ გაიჯეჯილეს და ეგენი უწყობენ ხელს მოსახლეობის განადგურება გადაგვარებას ტრაგედია იმაში მდგომარეობს რომ ყველას რო გონია რომ ეკლესია არის ჩვენი მხსნელი და აი ეკლესიას უტევენ და ვინ უტევს ეკლესია უტევს მოსახლეობას ამას როდის გაიგებთ რომ ეკლესია არის შემტევი ჩვენი დემოგრაფიისა და რა ხალხი მუშაობს გადახედეთ მე ეკლესიაში ვერ ვენახავ თქვენ ინტელექტ არისტოკრატიულ წარმოშობის წესით მან ეგეთი ხალხი უნდა იყოს აი ძალიან კაი განათლებული იყო აი ოჯახიდან გამოსულები სნეობრივი ოჯახიდან კულტურულები განათლებულები აიგენი უნდა იყვნენ ღმერთის სამსახურში აბა გადახედეთ ვინ არის მთიელები არიან ოსები სომხები გადაკეთებული გვარები ტოლუები ძალიან ბევრი განსაკუთრებით აი გაცდები თბილისი და ყველა მგდელი ის არის რა დებილი რა აი ესე იგი მთელ სამგდელოებაში ციცერონის როლი აქვს გიგანაძეს ახლა შეხედეთ გიგანაძეს ეგეც კაი დებილი არის რა რაღაცა ლიყიანად ლაპარაკობს თითქოს გეჭები ქონდეს იმაში ტოლუარი პროსტო ეგ იმდენად არის ჭკვიანი რამდენადაც სომხური წარმოშობის არის და მაგენი უფრო მოხერხებულები არიან ის ოსები ცოტა ტოლუები არიან რა და ჯობნია ჯობნის ეს აი პროტესტანტობა ოსებს ჩააბარებს იქ არიან ჯებისაშვილები და ჯებისოვები და ისინი ხუბულოვები და ეგენი ეგენი ოსები არიან და იმათთან შედარებით გიგანაძე ორატორია ციცერონია გეუბნებით რა ახლა სპეციალურად არის ეგა არაფერთან შეიძლება მაგ სექტორში ქრისტიანულ სექტორში იყოს ტულკაცი. ყველა უნდა იყოს ძალიან კაი განათლებული, კაი ღმერთის მოსიყვარულე და კაი მოსაუბრე, კაი მოლაპარაკე ყველანაირად, აი დაწყებული სახიდან იმიდან ეგ უნდა წარმოადგენდეს, რომ შეხედავთ მაგას, უნდა წარმოადგენდეს რომ ამის ყაქ ღმერთია რა. ღმერთის წარმომადგენელია ხო ღვთის მსახური. ღმერთს მოიტანს ჩვენამდე. დააღდნობილი ბიბლიურ ჯაშმარი, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ ბიბლიით სარგებლობდეს. სხვა არაფრით არ უნდა ისარგებლოს. არავით არის ეკლესიის კანონები, წესები, ენციკლიკები, პატრიარქის ქადაგებები, არა, მხოლოდ საღვთო წერილი. აი ეს ჩვენთან დაწუნებულია. იმიტომ არის რაღაც რა ნახეთ რა ხდება. რა და შევდება მაგალითად მიიღო ქრისტე ბერძენიშვილს რაღაცას და მაგას კაი მეტყოლება არ აქვს. სხვა ვინმეს და ის არდგეს და აუხსნას რა ლამაზად ყოხტა და განათლება შეიტანოს. ქრისტიანული განათლება ზეალაპარაკი. ქრისტიანული განათლება არა რიტუალებზე, არა წესებზე, არა ესე ბრმა მორჩილებაზე. ქრისტიანობა არის განათლება, ხოლოდ ღმერთიდან. ღმერთიდან განათლება აქვს. ის გაკითხებს შენ ისეთ რამეებს, რა შენ არ დაგგუპავს. და ქრისტიანობა არის მეცნიერებაც, კაცო, მეცნიერიც უნდა იყოს ხოლოდ ქრისტიანლის პოზიციიდან. და საჭირო არის მრავალფეროვნება, საზოგადოება შენდება მრავალფეროვნებიდან, ხო? და მანდ ყველაზე ბანელი ხალხი ამ ყველაზე რთულ საკითხში. ახლა გიგანაძე რო შეხედავთ ახლა ღმერთს წარმოადგენს ეგა? წარმომადგენელი უნდა იყოს რა. აი იესოს რო ხედავდა ადამიანი, მაგ მოიაზრებოდა ღმერთია, მე და მამა ერთი ვართ რო თქვა. პავლეს რო შეხედავდი, აი ეს იყო წარმო აი სახური იყო, ღმერთის სახური იყო. ყველანაირად. განათლება ახლა არ ვილა მაგაზე არ ვილაპარაკოთ. როგორი მეტყველება ქონდა და როგორი განათლება სულიწმინდით ლაპარაკობდა ეგ ხალხი კაც სულიწმინდით. ესენი არიან, რა ვიცი, ესენი არიან ერის დამღუპველები და ესენი ოსებს აგროვებენ, გაქართველებულ ოსებს. საქართველოსში პროტესტანტიზმი აგროვებს დაწუნებულ ქართველებს. დაწუნდებული ქართველები არიან მან შეყრები. და აი ესე კონშოშა მოქართველე ტიპები მართლმადებლობაში. არც ერთი არ არის ქრისტიანი და არც მეორე. აბა ეგ რა არის, ეფექტი ნულია. რატო არ უნდა იყოს განათლებული კაცი მათ? განათლებული მჭევრმეტყველი წიგნიერი აღალი დონეს რო იცი რა არ შეხედა ვიცი გამოდიოდეს იგი და იმავე წუთში ეგ უკვე გავლენას მოახდენს მოსახლეობაზე და მან არ გაუშვეს მართლმადებლობა მართლმადებლური ისა აი ეს დიქტატურა არაფრით არ გაუშვებს მაგ სექტორში პროტესტანტის ვინმე იყოს ძლიერი იმიტომ რომ დაიჩაგრება მართლმადებლები ახლა მაგათ ფონზე მართლმადებლები მაგრები ჩანან ამოდიან ლაპარაკობენ გიგანაძე იქ ამოდის ეგ ქართულში ზის რომელიღაცა ისაკაძე ხო, აი ამათ ფონზე ისინი უფრო ძლიერები ჩანან. ეგ არის სირცხვილი, რა პროტესტანტიზმი, ეგ არის პროტესტანტები, როცა მოვიდნენ, სულ ყველა განათლებული ხალხი იყო ევროპაში. და პროტესტანტული იმაში თანდათან უკვე იქით ბნელები იყვნენ ბევრი. კათოლიციზმში ძალიან ბევრი უვიცები იყვნენ. ამე მაჯობეს.
ამიტომ შეფსება კათოლიციზმს რო დაემუქრა რაღაც საშიშროება, იმიტომ რომ განათლებული ხალხი შევიდა იქა, რა ძალიან გამოიყვნენ. მათ დაიწყეს მუშაობა და ძალიან ბევრი ისინი დაამუშავეს შუა საუკუნეების ისინი ფილოსოფოსები, თეოლოგები აღზდა დაიწყეს და ესე დაუპირისპირდნენ კათოლიკური თეოლოგიით პროტესტანტულ თეოლოგიას, გამიგეთ? იმ წუთში აღადგინეს ეგა. ეხლა ისე უკანსულო არის. ესე საერთოდ ყველგან ახლა უკანსულო არის ამ საკითხებში. სეკულარული გახდა ყველა რელიგია დღეს. ძალიან სეკულარული ემეებით არიან ნასაზღვრები, გლობალური სივრცე მოდის და ანტიქრისტესთვის ემზადება ისა და გასაგებია რატო. და ნამდვილ ქრისტიანობას უკვე როგორც კათოლიკები ემტერებიან, ასევე მართლმადიდებლები ემტერებიან, ასევე პროტესტანტული ლიბერალიზმი ემტერება ნამდვილ ქრისტიანობას და ასეთები ცოტანი არიან ყველგან და არ არიან მიღებული საზოგადოებაში. არც ეკლესიის იმებში თავდასხმები არის თუ რეგისტრირებული არიან და მცირე ისაყავთ მრევლი მაგათ საერთოდ. წავიდა ის დრო, როცა ორი გიგანტი ერთად ბრიტანეთის ლონდონში, ორი გიგანტი, ერთი იყო სპერჯენი, მეორე იყო კემბელ მორგანი, აი ერთმანეთისგან დამოუკიდებლად აგროვებდა 10,000-ობით კაც ღიაცის ქვეშ და ქადაგება მიდიოდა. მესამე მაგაც მაგ დროს იყო მერი, ესეთი მე მგონი ხო ეგ ვარია თუ არ მეშლება და იმასთან ნაკლები ხალხი დადიოდა. ადგა ერთ ჩვენ ერთზე ლოცვა დაიწყო. ადრეც გითხარით ეგა და რაზე ლოცულობდა? იცი ღმერთო, ხალხი მეუყვანე კემბელ მორგანსო და სპერჯენსო იმდენიო რომ მე იქ რო ვერ დაეტიოსო. ჩემთან წამოვლენო. მართლაც ეგრე იყო. ძალიან იქ ვეღარეთეულა და ამასთან მოდიოდნენ უკვე და ასე შეიძლება. აი სამი ორი გიგანტი, ორი გიგანტის იმაში ახლა ფონზე ეს პიროვნება დაიჩაგრებოდა, ხო? ისინი ძალიან ძლიერები იყვნენ. მაგრამ ესეც მაგარი მოყვარული იყო კაცო ქრისტესი. და მრევლი ამას 1000, 1500, 4000-ამდე. იმათ 10, 15, 20000 ყავდათ. აი რა დრო იყო ბრიტანეთში რა. და აი დღეს რა ხდება? არ არიან ეგ უკვე უმცირესობაშია. და მიდიოდნენ უპოვარნი და გლახაკენ კი არა, განათლებული ხალხი წესრებოდა მაგას. დუაიტ მოუტის ესწრებოდა კონგრესში, ატარებდა მაგას ქადაგებებს, ეგ თვითონ არც ერთი ოფიციალური სკოლა ინსტიტუტი არ ქონდა დამთავრებული და აუდიტორიაში ეჯდა სუ პროფესორები და დაპირდაღებული უსმენდნენ. ასე რომ აი ამას ღმერთი აკეთებს. დღეს ახლა ეს პოპულარული არ არის და ის კერები რომელიც არის ეგ ქრისტიანული ევანგელისტური საპნის ბუშტივით უკვე ნელ-ნელა ნელ-ნელა პატარობდნენ და სკდებიან. და ემზადება რა სამყარო, ემზადება აი სცენაზე ანტიქრისტეს შემოსასვლელად. ხო, ერთი ეს რას ნიშნავს? ეს ანტიქრისტე ქრისტიანული პრინციპებით სახელმწიფოს, აი ძალიან მარტივად რო თქვა, მოწინააღმდეგე იმ სამყაროს ისეთი აღქმისა, რომელსაც ღმერთი გვთავაზობს, მოწინააღმდეგო იმისა ღმერთი რო გვთავაზობს, რომ უნდა მოაწყოთ ცხოვრება, პოლიტიკა, იმის საწინააღმდეგო აი ამოსაზრებებით დატვირთული პოლიტიკური ლიდერი, რომელიც 10 სახელმწიფო წამოაყენებს როგორც მსოფლიოს ლიდერს. ხოლოდ 10 სახელმწიფო აპოკალიფსში არის ეგა და ზღვიდან ამოვა 10 ისა სახელმწიფოზეა პირველი ეტაპზე, პირველი 3 წელიწად ნახევარი. ეს მოჩვენებითად ისე მოტყუდება პლანეტის მოსახლეობა, რომ მიიღებს ამას, რომ ყველაფერი თითქოს არის და ბოლოს ეს ტიპი ააჯანყებს მთელ ქვეყანებს, შეიკრიბებიან ერთად და ისრაელისკენ წავა შეტევა. ისრაელი ალყაში მოიქცევა. აი ეს დიადი ურვის ხანის ბოლო პერიოდები ამით ხასიათდება და ბოლოს დიადი ურვის ხანის მე-7 წელს ხდება მეორე თმოსვლა. მანამდე არ მოვა იესო ქრისტე. და ეკლესია ამ დროს არ ფიგურირებს დედამიწაზე. ეკლესია არ არის, ატაცებულია. მაშინ ახალი აღთქმის აპოკალიფსში წიგნი ბოლო წიგში მე-6 თავიდან მე-19 ჩათვლით რო წაიკითხავს 13-14 თავი, ეკლესია იქ აღარ არის. და პირველი 5 თავი, აი სამ ეკლესია არის. ეს საწავით ეკლესია ატაცებული იქნება. ამიტომ ის თეორიები რო იძახიან რომ ეკლესია ატაცებული იქნება დიადი ურვის ხანის პირველ ეტაპზე, მეორე ეტაპზე ან მესამე მეოთხეში, ან დიადი მწუხრის ხანის დასასრულის მერე. ეგ ყველაფერი არადასტურებს ბიბლია. უფრო სწორია დიადი ურვის ხანის დასაწყისი რო იწყება, ეკლესია ატაცებული იქნება. ეკლესია შენობები კი არა. ქრისტიანი მსახურები სოფლიოში, გაფანტულები, ისინი ატაცებული იქნებიან და ადგილზე ვინც დარჩება, აი ამ იწება 7 წლიანი, აი ეს დიადი ურვის ხანა თუ არის და ეს ნაწინასწარმეტყველებია ძველახთქმაში. აი ვახტანგი ჯამ იმაზე წამიგითხე რა, ირემიას, ადრეცაც ირემიას 29 თავის მე-5 მუხლი.
ასე ამბობს უფალი, ხო, აი და შიშისა და რწოლის ხმა მესმის, მშვიდობა არ არის. იკითხეთ და ნახეთ, თუ შობს მამაკაცი, ماشي, რატომ ხედავ რომ ყოველ მამაკაც შობიერე ქალი ვითხელები წელზე შემოულაგებია? რატომ გაფიქრებია ყველა სახე? ვაი, ვინაიდან დიდია ეს დღე? არასოდეს ყოფილა მისი მსგავსი. გასაჭირი ჟამია იაკობისთვის, მაგრამ გამოხსნილი იქნებიან მისგან. და იქნება იმ დღეს ამბობს საბაუთ უფალი, რომ დავამსხვრე მის უღელს მათ ქედზე და დავაჭრე მათ გორკილებს. აჰა, აი ეს ადგილი მეხუთე მეექვსე მხრიდან წაიკითხა, ირემე დაიმახსოვრეთ. ეს არის წინასწარმეტყველება იმისაც, აპოკალიფსში ნახსენები არის დიადიურის ხანა, ველიკის კორპ. ახლა ნახე დანიელის მეცხრე თავის 27 მუხლი. აი სად არის ძველახთხმაში დიადიურის ხანაზე კიდე ნაწინასწარმეტყველება, მე რა აპოკალიფსში უკვე როგორ არის. იგი მრავალთან განამტკიცებს აღთქმას 1 შვიდეულში, ხოლო შვიდეულის ნახევარში შეაჩერებს სხრობსა და წვენს. სიბილცა და უკიდურესი გატაიალება იქნება იმ ადგილზე, სანამ დადგენილი განადგურება არ ეწევა ამ აუხრებელს. აი ხედავთ 69 შესრულდა, 69 შვიდეული და ერთი შვიდეული არის სად არის ჯერ არ აღსრულებულა. აი ერთი შვიდეული არის დიადიურის ხანა 7 წელი. ახლა თქმის ამ წიგში აპოკალიფსში მოიხსენება ეგ წელიწადთაც, რიცხვითაც და დღითაც. აი ახლა თქმაში როცა წაიკითხავ თქვენ მაგას, ეგ ყველაფერი არის დიადიურის ხანის პერიოდი, აღწერილია მე-6-ე თავიდან მე-19-ეს ჩათვლით. ხო, მე-20-ე თავიდან უკვე სხვარა მეიწყება და მთავრდება 22 თავით. მერე ასევე არის ზაქარია, ასევე არის იოილი. უცებ გამახსენდა ეგენი, თორე როცა ამის დრომოა ჩაგაწერინებთ თუ გნებავთ, რომ კარგად იცოდეთ, ესე იგი რა უნდა შესრულდეს. ესე იგი ირემია არის რომელი საუკუნე, ხომ? ეს არის ბაბილონის ტყვეობას წინ უსწრებს ცოტა ხნით. ეს ბაბილონის ტყვეობა მოხდა 586 წელს ძველი წელთაღრიცხვით. 2500 წელს უკან, ხომ? წარმოიდგინეთ ეგა, რომ კარგად ვიცოდეთ. როდის ეს არის ნაწინასწარმეტყველებს და ჯერ გასული არის 2500 წელი. ხო თითქოს შეიძლება ვთქვათ, რომ არაფერი არ შესრულებულა, მაგრამ ბიბლიაში წერია, რომ ღმერთის სიტყვა არანაირად არ გაუქმდება, შესრულდება. როდის ვადებზე და იმებზე არ ლაპარაკი. ეხლა იგივე ახალახთმაში მათესთან იესო იძახის 24 თავის ჩვენ რო წავიკითხეთ, აი დიადიურის ხანის აღწერილი რო არის. ესე ყველა ვარიანტი დედამიწას ეგელოდება. ახლა ნახეთ როგორ არის ირემიასთან აღწერილი. ისეთი გაჭირება იქნება ისტორიაში მანამდე არ ყოფილა და არც იქნებაო და მამაკაცებს ისეთი გაჭირება იქნება. ნახე ქალივით როგორც ორსული ქალს მუცელზე ხელი უჭირავს, ქართული კაი თარგმანი არ არის ესე, ახლა წაიგეთ, ეს ტყივილისაგან დაიგრიხებიან, მუცელზე ხელი ექნებათ მამაკაცებსო და ქართულში შობა და რამე ეგ არასწორი თარგმანია. ჩაიხედეთ ინგლისურში, ჩაიხედეთ სხვა თარგმანებში, რუსულში და მიხვდებით რომ ეგ თარგმანი ცოტა ჩიქორთული არის. ხო, ვერ გაიგებს მაგას თანამედროვე ქართველი, მაგას რა შობა ქართველი კაცმა რა უნდა შობოს, მაგ ჰომოსექსუალიზმზე კი არ არის ლაპარაკი. ესე იგი დიადიურის ხანა რა არის? ისეთი მდგომარეობა პლანეტაზე, რომ არნახული მანამდე არ ყოფილა და არც იქნება. და ეგ არის აღწერილი. მე 3/4 მოსახლეობის გაწყდება. 3/4. და ეს გრძელდება 7 წელი. პირველი ნახევარი, 3 წელიწად ნახევარი კარგია. აი ამ 7 წელიწადში არის ანტიქრისტე რო ბატონობს. ვინ არის ანტიქრისტე? ეს არის ხორჩესხმული ადამიანი, პოლიტიკური ლიდერი, რომელიც შეითავსებს რელიგიასაც და გასაღდება როგორც ღმერთის კაცი. ეს გასაღდება როგორც მხსნელი, როგორც ქრისტეა, ქრისტე. ანტიქრისტე ნიშნავს ქრისტიანი ბუნებას მოგვაჩვენებს და ის მორწმუნეები, რომელიც ელოდებიან და ელოდებიან მართლმადიდებლებს და რა ვიცი, კათოლიკები, ყველა ელოდებიან მხსნელს. ხო, ეგენი ხო არ აღიარებენ 1000-იან მართლობას იესოსას. ამათან უკვე 1000-ს უკვე დამდგარი არის. და ეგ არის უბედურება ამათი. ამიტომ კათოლიკები და მართლმადიდებლები საერთოდ გზასაცდელი რელიგია არის. სამწუხაროდ პროტესტანტიზმის ლიბერალური გზაც ამ ლიბერალურიც ეკლესიაც ამ გზას დაადგა. და იგნორი გაკეთებულია ბიბლიის ამ იმეებზე, კაცო, ეს ხომ სულიწმინდით არის დაწერილი. ჩვენ ხომ ვიცით რისთვის დაიწერა ეს წიგნი? მიზანი ციგნისა რა არის? კარგად არის აღწერილი იოანეს სახარებას მე-20 თავის ბოლო მუხლში. ყველაფერი ჩაიდინა, ყველა უამრავი რამ გააკეთა იესო ქრისტემო, რომ და ის ყველაფერი რო აღწერო ციგნერება, ვერ დაიტევდა ქვეყნერება, ვერ დაიტევდა იმ ციგნებს. ეს კი იმიტომ დაიწერა, რომ ყოველი მის მორწმუნეს კონდეს იესო ქრისტეს სახელით ცხოვრება სიცოცხლეო. აი მიზანი რა არის ბიბლიის? მან არის განმარტებული მთელი ბიბლიის, მთელი საღთო წერილის. აი რა მიზანი აქვს წიგნ ბიბლიას? და რას ნიშნავს ეს? რა წიგნი არის ეს?
ეს არის ინსტრუქცია ამ ცოდვად დაცემულ სამყაროში. როგორ უნდა იცხოვროს ადამიანებმა ქრისტეს მოსვლამდე და მერე ქრისტე 1000 წლიან იმაში რასაც აკეთებს ის წახსერილია და მერე გარდაიქმნება ეს ყველაფერი მარადისობაში. ასე რომ წინელოდება ყველაფერი კაცობრიობას, პლანეტას, მაგამდე ბევრი რამე შესრულდა და ეხლა თუ არ შესრულდება, რა და ბევრი რამე დარჩენილია. და ძველ აღთქმაში ეს აპოკალიფსური წინასწარმეტყველებები დაფიქსირებულია. და ბევრი შეიძლება არც ეს მოდეს ეგ. აი ირემიასთან, დანიელთან, ზაქარიას მე-12 თავი, იოველთან, აი სოფონიასთან. ეს ყველაფერი მე მუხლზე შემიძლია მიგითითოთ, როცა ჩვენ შევისწავლეთ უფრო კარგად აპოკალიფსის წის, აი მე უამრავ პარალელებს მოგიწევნით. უამრავი პარალელები. ეხლა კი ვიობსერვებს ავლობ. აი ნახეთ, აი ელუი რა კარგ რაღაცეებს ისა 32, 13, 14, 15 და 38 თავიდან უკვე მერტი რო შემოდის, რა კარგი რაღაცეები წერია მანდაც რა. აი 39 მე 40 51 თავში. ხო, აი ეს ბოლო ისენი, მაინც ყველა ის აი მაგარი ჭეშმარიტებს ლაპარაკობს ელიხუც. ხო, ძალიან მაგარი ის აქ დახასიათება ხა მერტის რა ელიხუს. აი მეგობრებს რო ელაპარაკა, იობს რო შენიშნებს საძლებს რო შემოდის ეს. მანდ მაგ თავში მინიშნება არის და ძალიან ბევრი კლევარები ფიქრობენ რომ აი ავტორი, მიწიერი ავტორი ელიჰუ უნდა იყოსო იობისო, რომელსაც მე პირადად არ ვიზიარებ ახლა იქ რაღაც ფრაგმენტს ეყნობენ რომ ჩაერთო საუბარში და აქამდე რო ჩუმად გისმენით ის ახალგაზრდა იყო და ახალგაზრდა უთმობს ჯერ უფრო უფროსებს და მერე რო პირველ პირში რო ლაპარაკობს, აი ეს პირველ პირში ნალაპარაკები მეო რაღაცა თითქოს მიიჩნევენ რომ სავარაუდოდ ხო იცით რომ ავტორები ბევრია ჩამოთვლი ზოგი, ეზრას მიაწერ ზოგი, ამას ზოგი, აი ყველაფერი არასწორი არის. ხო, ჯერეთი სული წმინდა ავტორი და ბიბლიის ავტორი ღმერთია, მაგრამ ვინ არის გამოყენებული, რა ყიღა მან არ განაცხადა და არ დაჭედა, რა ხაზე ვიმტრიოთ თავი. და სად დაკმაყოფილდეთ იმასაც, იობი არის მთავარი მოქმედი გმირი ამ იმაში ნაწარმოებში, იობი მთავარი მის სახელს ატარებს და რატომ არ შეიძლება იობს შეეწერა ეგა? რატომ მანდამაც ელიხუს? ხო, თეორია შეიძლება ელიხუს იყოს, ესწრებოდა ისა და კაი ტიპი იყო, კაი მჭერმეტყველი და ყველაფერი შეეწერა. ყველაფერი მე სულიწმინდის დახმარებით, რა თქმა უნდა, ისევ რა შეაწერა. და ავტორი ხო სულიწმინდა ღმერთი ესე იგი. ხთი სულიერია მთელი წიგნი. და ზოგ-ზოგი ერთი მიწერი ავტორები ცნობილია მანდ, აი მოსე მაგალითად წერია რომ მოსესი არის ჩანაწერი მოსემ ჩაიწერა ღმერთმის მითითებით. ხო, დავითიცვის და ასე შემდეგ. მაგრამ ამას ხო არა აქ არსებითი მნიშვნელობა, თუ მიცობა. აი აქ 22 თავში მანდ არის მინიშნება მე რომ კვირას განვიხილოთ, მიგინიშნებთ მაგ მუხლზეც რომ საიდან იღებენ ის ლიბერ რო შეგხვდებათ მკვლევარები არ დაიბნეთ. თქვენ რომ ამას არა აქ მნიშვნელობა, თავარია თქვენზე რა გავლენას მოახდენს ეს და არის თუ არა წმენა ისეთ დონეზე რომ ჩვენ მართლაც მიწას რომ მეევებარებით, მიწაში კი არ ვიცხოვრებთ. მიწაში შევა ის არასასურველი ჩვენი ტანსაცმელი, რომელიც ჩვენ უკვე გამოუსადეგარია საცხოვრებელ სახლად იმ სულისათვის, რომელიც აღორძინებულია ქრისტეს დახმარებით და ის გამოცილდება რამას არ გაქრება. არანაირად არ გაქრება ეს. გადავა სამამდგომარეობაში და არც დაიძინებს. მიძინებულიც არ იქნება. ხო რა, მდგომარეობაში იქნება და ძალიან საყ ცნობიერი მდგომარეობაში იქნება, რომელიც აღწერილი არის ახალ აღთქმაში ეგა. ასე რომ ტყვილა ვაი უიშვიშობს ადამიანი და ძიმე პროცესია რა თქმა უნდა, სულ ხორცის გაყრა. მაგრამ თუ კარგად მოემზადება ადამიანი, ამას ისე ტყვილად გაივლის, მეტი რომ არ შეიძლება. ხო, რაც უფრო მეტად გაცნობიერებულია კაცი სამედიცინო აი თეორიებს და ძალიან მაგრათ ესმის მთელი რიგი რაღაცები, მას ნაკლებად ეშინია ექიმთან მისვლისა. და ვინც საერთოდ გაუგებარია შიშსა და კანკალშია, იცი, ვაი მე რა ამექშო. და ვინც გაცნობიერებულია ამაში, რა არის, როგორ არის და თან იცის თავისი დაავადების დიაგნოზი თვითონაც ექიმთან, იმას აღარ ეშინია ოპერაციის. იცის, რომ ეს არაფერი პრობლემა არ არის. იგივე მდგომარეობა, როცა კარგად იცი ბიბლიას და ბიბლიური პრინციპებით სამყაროს შექმნა, ვინ არის შემოქმედი, ვინ შექმნა ესა უდიადესმა ეს 7 დღის განმავლობაში 6 დღე ფაქტურად მე 7 დღეს უკვე მან განასრულა ყველაფერი. აი ამ ხელა რაღაცა ციური სხეულები, ეს სივრცე, ენერგია, მატერია, ადამიანი განათავსა, ცხოველები, ამ ხელა რაღაცა ვინ არის ეს ასეთი ა? უდი აი სიდიადეზე არ მეტყველებს მზეს რო შეხედავთ? შემქმნელი სიდიადეზე არ თვითონ არ მიანიშნებს მზე რომ ვი აი ჩემი შემქმნელი უდიადესი არის. ოკეანეს რო გადახედავთ ხო ამ ხელ აი დედამიწის მთელი
სამი მეოთხე 70% წყალია. აი უსარმაზარი ოკეანე, ხო? წყნარი ოკეანის ფართობი არის, რა ვიცი, თქო მოიაზრება თქვენი მასში, 177 მილიონ კვადრატული კილომეტრი არის დავამრყვალე ციფრი. 177-ის ჩემთან რაღაც. ხუმრობთ ესა? ესე რამხელად ის აქ ფართობი დაჭერილი ოკეანე დაიკარგებით რა იქ არა? თავისი კუნძულები, თემების, აი უკიდე განო არის ეს ოკეანე. ეს ერთი. ახლა რამდენი ოკეანია? 4. 4 ოკეანია, ხო? წყნარი ატლანტის, ინდოეთი, ჩვენ ტერიტორია, საერთო ტერიტორია, ნაცით რამდენია? ხო, ეს თუ 1.7 მილიონი არის. მილიონიზე ნაკლები არის, მარტო 90 მილიონი არის ის 176-ზე 90 მილიონიანი მარტო აი ეს იმის ინდოეთის ოკეანე. შეიძლება ეს ჩამორჩებოდეს. სხვა დანარჩენებს გადახედეთ რამდენია? ესე იგი უზარმაზა, აი ეს ვინ შექმნა? ვინ? როგორ არის რომ არაფერი წყობრიდან არ გამოდის? რა არის ეს რომ აი ეს რა კანონზომიერი მოვლენაა ესეთი რომ მიზიდულობით როგორ ხდება ყველაფრის დაალაგება და რა კოლოსალური სიჩქარე. შეიძლება მას უყუროს კაცმა და თქვას რომ აფეთქების თეორიით შეიქმნა რაღაცა ნაწილაკების შემთხვევაში შეერთებით, რაღაცა მუტაციით, შემთხვევითობით, ევოლუციით შეიქმნა ეს ცხოვრება და ეს სამყარო და ასე მოწესრიგებულია. აი ეს ახლა მითოლოგია. ასე რომ ბევრი გასაოცარი რამე ელოდება წინ ადამიანს და ის რაც ჩვენ ცნობიერებაში ფიქსირდება უცოდინარობის გამო არის შევეჩვე ჩვენ სხეულს და განშორება გვიჭირს. გვაშინებს სიბერე და კუდომა. არა და მთელი ცხოვრება თუ განათლებული ხარ კაცი, განათლება არის სწორედ სამყარო შეიმეცნო ღმერთიდან და პროფესია ისწავლო კიდევ რომ რაკა დროებით იმაში იცხოვრო. და როცა ამ განათლებით უახლოვდები გარდაცვალებას, იცი რა ბიჭი ტყვილად გადახვალ. როგორც გახარებული ადამიანი ტოვებს და საღორეს და მიდის სასახლეში. იცის რა არის, შეისწავლა ის რა, როგორ რანაირად და გახარებული მიდის ის. უკან არიხედება. ასევე ქრისტიანი ადამიანი უკან არიხედება. იესომაც გითხრა, იცი თუ მიყვებით მას, უკან არ უთანზე ხელს რო ვადებთ, უკან არ გავიხედოთო. ლოტის ცოლმა უკან მიიხედა და მარიის შვედათ იქცა. და არ მიიხედოთ უკან, როცა წინ მიდის ადამიანი და განათლება საჭირო არის, განათლება ქრისტიანული, ღმერთაებრივი და ვინ შექმნა, ის ჩვენ არ გადაგვაგდებს არანაირად, როცა ჩვენ მას ვაღიარებთ ჩვენ მამად და მშობელად. ებრაული სიტყვა აბა, რომელიც წერია მამაო, აბა ებრაულად რატოა დატოვებული? ებრაულად არ ითარგმნება მამიკო. მოსაფერებელი სიტყვა ეს აბა, რომელიც არასწორად კითხულა მგონი აბა მამა, აბა მამაო კი აბა კი არ არის ქართულში. ავა, ავა, აბა ქართულ. ავა მამაო თან ქართულად მამა. მამიკო, მამილო, მამაო. ებრაულში მამილო არის ის. ებრაული სიტყვა აბა. ავა რუსულად ავა ოჩე. და არა ესე ავა ოჩე. აბა მამაო. რო კითხულობდნენ მაგას მახსოვს თეატრული და აბა მამაო. აბა მამაო როგორც აბა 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 შენიცი? ეგ არ წერია მან. ებრაული სიტყვა აბა იგივე რაც ქართულად მამიკო, მამაო. მაგრამ მოფერებითი სახელი მამეკო არ წერია ქართულში, მამაო წერია. დღევანდელი მამაოს რო ეძახიან. ებრაულში ავა, აბა, აბ ორი აბ, აბა. ეს არის მამიკო, მამილო. მოფერებითია. შვილი რო ეტყვის მამას. ხო, ეგ შეგხვდებათ ხო თქვენ ეგ ქართულ იმის წერილებში, პავლეს წერილებში და არ გიგონოთ რომ ქართული სიტყვა არის. და როცა კითხულობდნენ მაგას, არასწორად კითხულობდნენ, აბა მამაო. ერთი კითხულობდა და არ ესმის რა წაიკითხა, იცი მხატვრულად კითხა, აბა მამაო. აბა ქართულში ხო ვიცით რა ზე, აბა? აი ეს გაკვირები აბა, აბა არა? არა, მან ებრაული არის და ან უიქ დაბლა კომენტარში ვერ ჩაიტარა, ეს სიტყვა არის ებრაულად ნიშნავს ქართულად მამიკოს, მამილო, საყვარელოს ესე იგი. საყვარელი ძალიან ახლობელი რო გახთა, გამოსყიდეს მერე. და მერე ქართულშია დამატებული მამაო. რუსულში ოჩე. ნიაჭეც ა ოჩე. ხო, რუსული თარგმანიც კიდე უფრო უახლოვდება ვიდრე ქართულში მამაო. მოდელებს კი უხარიათ მამაო. მამაო არა დაითრი წერებით ერთი დაი გასკდებიან, გაგჯებიან ყანწები, თრალი არა ერთი მაინც კახეთში სუმ თრალი ხადაგებს ხოლმე რა, ლოყება ღაჟღაჟა და წამოკოტრა ფანტაზიებს ყובה რა. ტიკჭორა მოუდია გვერდზე და ამ რეგიონებში მაინც რეგიონი არ არის სწორი ქართული, როცა ქართაგან კუთხეებში, საქართველოს კუთხეებში მაინც განწესებულია ყველაზე დებილები რა. ეიზე დებილია ხალხი, აი ზესტაფონში რო არის ვიღაცა ხალათი ამოტყოფივით მოხურული რო აქ რაღაცა ეს ფართო კი.
ხო და რაღაცა ბუჩქი წვერები რო აქეთ და მოტოლებილი თავზე იქ რაღაცა აი შაი და გამომივიდა და ჯოგი საწყარი ჰო мама ჰო ჰო ესე არ არის ჰო ჰო мама ჰო ა мама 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 და ის ქალები ცა თავსაფრებში გაუბედურებულები აი გაუბედურებული ამას რო შეხედავს ევროპელი არ იყვენ ეს ეს ვინ არის რა ეს ქართველი ვინ არიან ეს აზიელები არიან თუ შეუსია თურქები რა შემოგვის ეს ბარახლო ხალხი და ზესტაფონია თუ ჭია თუ რა განაწესეს ვიღაცა ტოლუ და ეს არის ახლა ჩვენი მომრიგებელი და აი და დააყვება ჯოგი და ესეც რა გაბედნიერებული არის ამიტომ პლანეტას ელოდება წინ მთელი რიგი რაღაცები და ქრისტიანობის კერები რო ვთქვი მე რა თქმა უნდა უფრო მცირესობაში იქნებოდა თავდასხმის ობიექტიც იქნება თავდასხმა იქნება აი ესეთი სახის არა თოფებით მიხდობა ეგ ჰუმანიზმი არის ეგა აი დაცინვა გაკილვა გამასხარავება ხო ამ რადიო საშუალებით, ტელევიზიის საშუალებით, ფეისბუქების საშუალებით გავამასხვე და მართლაც ამასხრებენ თავის დროზე ჯერ მაგისაც მასხრათ იგდებდნენ, აგინებდნენ, ლანძღავდნენ. ხო იგივე არის მაკარტურიც, თავდასხმებია შედით ფონ ვის მოწონს რომ. ხო მოწონთ ახლა ათეისტებს, მათეისა და პროტესტ პროტესტანტებიც კი. იმიტომ რომ ლიბერალურია ყველგან უკვე ყველაფერი და ახლა ეს აწყობს ამის ისენი. ჰომოსექსუალისტები შევიდნენ ეკლესიაში უკვე და პასტორებად ეგანაწესეს. აი იმათ აწყობთ ბიბლიური ჭეშმარიტები. ამიტომ ის დამცველები ბიბლიური ტექსტის დამცველები, რომელიც რწმენას ბიბლიდან იღებენ, ყოველთვის ნელ-ნელა უმცირესობაში აღმოჩნდება. სხვა დანარჩენები მიღებული იქნებიან. იმიტომ რომ ვის ამზადებს ეგენი? ის დანარჩენები ლიბერალები, მართლმადიდებლები, კათოლიკები ამზადებენ ანტიქრისტეს მოსვლისათვის მომორწმუნეებს, რომ მიიღონ აი ეს ანტიქრისტე როგორც ქრისტე. და ესენი კიდე ხელს უშლიან. ამიტომ ეს ხალხი ამზადებს ჭეშმარიტ ქრისტიანობის მისაღებად ხალხს და ქრისტესთან შესახვედრად, ისენი კიდე ანტიქრისტესთან შესახვედრად. ბუნებრივია, ბიბლია გვეუბნება, რომ ჯერ ანტიქრისტე უნდა მოვიდეს. შესაბამისად, შენ ხელს უშლი. გამიგე, მრევლი გადმოყავ შენ ჭკუაზე. და სატანა გააფთრებული ებრძვის. თუმცა ღმერთი აკონტროლებს ყველაფერს და უხეშ ფორმებს არ მიმართავს, ხო? რომ დევნა წავიდეს, გამოათრიონ, ჩაქოლონ ქვებით ყველა ეს ხალხი. მაგრამ პოპულარულიც არ არის და არახალისებენ მრევლი გავეშებული თავდასხმებს აწყობს და ასევე ვართ უმცირესობაში. მოხედავთ? ბიბლია ისეთივე დაწუნებულია საქართველოში, როგორც აი თელერი ქვეყნებში. მან ბიბლიას საქართველოში არავინ არ იცნობს. ეს არ არის საკითხავი წიგნი, გამოსაკვლევი წიგნი. ეს აკრძალული წიგნად თითოება რელიგიური სათავეში მაგას ტაბუ და მღვდლების გარეშე ეს როგორ შეიძლება წაიკითხო? ჩვენ არა გაკუფლება და არ უნდა ილაპარაკო. იცით რას გეუნებიან? გაჩერდი, აი პირდაპირ გეუნებით რა. პირდაპირ მეუნება ტიპი, გაჩერდი, ნუ ლაპარაკობ ამაზე რა. ყველაფერზე ილაპარაკე ამის გარდა. აი ესე მოიწერა. აი წარმოიდგინე, მე ხლა ეს ხო სატანიდან არის. რატო გაღიზიანებს ამ წიგზე რო ლაპარაკო? მე ხო სხვა რამეზე არ ლაპარაკო. აი რატო გაღიზიანებს? გასაგებია რომ ანტიქრისტეს ესე იგი ჩვენ ვამხელთ და უნდა რომ მას ბევრი ყავდეს ხალხი და მერტი არ დაუშვებს იმას რომ თავის ხალხიც ვისაც სურვილი აქვს გადაიბიროს იმან. ამიტომ მერტი აკონტროლებს რა ყველაფერს. ფეხებზე კიდე ახლა მირას იყვის ჩვენზე. ასევე ფეხებზე კიდე მაკარტურსაც ახლა ლანძღე რამდენიცგენ და ის თავის საქმეს აკეთებს. და ა უმზადებს მრევლს ქრისტესთან შესახვედრად და არა ანტიქრისტესთან რა ეშმაკი გვინდა. ამიტომ ეს ეკლესია ატაცებული იქნება და არავინ არ იქნება მაგ დროს დედამიწაზე ქრისტიანი ანტიქრისტე რომაა. მაგრამ იმ პერიოდში როცა გაძლიერდება მეორე ნახევარში ბევრი მიიღებს ქრისტეს. და დევნას დაუწყებენ საშინელს, იმიტომ დაადებენ ნიშანს. ხო, აი და ჩვენ არ ვიქნებით არა. ამჟამინდელი ქრისტიანები მაგას არ მოესწრებიან. თუ მოვა იო როგორც კი დაიწყება ურვისხანა, ხვალორ დაიწყოს ურვისხანა, ყველა დედამიწაზე მცხოვრები ქრისტიანი ბიბლიურ ქრისტიანად ატაცებული იქნება. ისეთი ოცნება მაქვს მაგისი, მეც როგორც პავლეს, რაი ხვალორ დაიწყოს ეგა, ჩვენ ყველა არ გავივლით აი რომ ეშინია ვიღაცების სხეულის მოშორების, გარდავიქმნებით. აი როგორც ილია გარდაიქმნა. აი ესო მაგალითად განდიდებული სხეულით აღდგა და მივიდა, გადიოდა, ის სხეული ქონდა მას. განდებული ხო თვალს მეფარა განაგარა სადღაც კი არ გადაბარგებულა. აი როგორი შეეული იყო ეს გამოჩნდებოდა მერე გაიდა შემორი შემოდის გადის. გაუცნობ არ ვიცით რა რომ ღმერთმა შექმნა სამყარო და ბევრ ამის გამოვიცნობთ და ძალიან გაბღენძილი კი არიან ეს მეცნიერები ფიზიკოსები თვითონ ყველაფერს მიაგნეს. რა მეაგნე ხოლმე რაც ჩანს იმას მიაგენი და რაც არა ჩანს
რა ჩვენ თავისთვის დამალულია და ვერც გაიგებ. რა ღმერთი ხარო ყველაფერი გაიგო. ამიტომ არანაირი სევდა არ ქონდეთ იმისა, რომ ადამიანი რო ყოტოებს ამ ქვეყანას, სევდა იმის ქონდეს, რომ ქვეყანას რო დატოვებს ადამიანი, თუ ის მოუმზადებელია, ურწმუნოარი, არიღებს ქრისტეს, დაგმო ქრისტე, სიტყვიერად, ისედაც, აი მას შავიტყი აქ. არც ისე გავიგოთ, რომ ყველა ტექსტები ზეპირად უნდა იყოს და ისე მოხალ სამოთხეში. არსი ძირთადი ქრისტე მიიღე. ერთ სიტყვა თქვი რა, მოინანიე და ქრისტეს ვწამ და დახუჭე თვალები, რა პრობლემაა. გულწრფელად რომ დაიბღავლებ ამას. არ გეტყვის რომ 76 წიგნი ჩამაბარე ზეპირად. იქ გამოცდებს კი არ ჩავაბარებ ჩვენ იქა. უბრალოდ ეს მე სიამოვნებს კითხვის პროცესში. მე იმას კი არ გეუბნებით, გინათ ვარ ეს სწავლეთ. თუ თავარი ეს მიიღეთ, გამოგადგევათ იმაში რომ ვიღაცა დეგენერატი რო გელაპარაკებათ, იმას თქვენი განათლებით, თეოლოგიური განათლებით ჩიხში მოაწყოთ. ეგ არის ეგა მეტი არაფერი. თორე ისე თუ თქვენი გული უკვე მიიღო ქრისტიანობა, ნუ წაიკითხავთ თუ გინ ამ წიგს რა პრობლემაა. მაგრამ არ გაგაჩერებს შინაგნა, შინაგანად სული რომ რაღაცა ტექსტი არ წაიკითხო, იცი? რაღაც საზდოსავით არის, რომელიღაცა გადაშლი და ნებისმიერი თავი რაღაცა იგავები იქნება, ის მათედან იქნება. რაღაცაი ფიქრობ მე. აი, ეს გაგიჩნდება ამის სურვილი, იცი? თორემ თავარი ის კი არ არის ახლა ზეპირათი ცოდე ყველაფერი. არა, მიიღე ქრისტე. აი, თუ სიტყვით ისე უარყოფ. ძალიან ბევრი ხო უარყოფ სიტყვით. აი, სამღულაში მე თქვა რომ ქრისტე ღმერთი არ არის. არა ქრისტე ღმერთი, დაგმო ამანესა. ამან არც ფიქრო სამოთხეში შესვლაზე რა, გამორიცხულია. როგორ ვინც დაგმობს ამას, როგორ შენ ეს დაიწუნე? ეს დაგიწუნებს მამასთან რა, ასე ლაპარაკობ. როგორ შენ გონია რომ შენ ხარ მაგარი? ესე ქრისტეს სახელით დადიხარ და ქრისტეს უარყოფ როგორ ღმერთი? აბა შენ შეყვებილი ხარ ღმერთი. ასე რომ ქრისტეს თუ ღმერთად იღებს ადამიანი გულით და არა ესე აფერისტულად, იმას აღარ მოეთხოვება ახლა თეოლოგიური ტრაქტატების კითხვა. თავად და გაეცნობა, მე სურვილი გაგიჩნდება მათე მარკოზი ლუკაი რაღაც წაიკითხო, გაიაზრო და მე თვითონ გამოჩნდება, გაგიწევს ცნობიერება უფრო სიღრმეებისკენ. როცა მე პირველად გავიცანი, არ გავჩერდი და მე წავედი. ხებს კი არ თქვია ეს იკითხე, ესა იკითხეო. კი არ მიუთითებია ჩემთვის არავის. შიგნიდან გამიჩნდა სურვილი უფრო მეტად გამეგო, რა წერია იქ. ახლა აქ რა წერია? ახლა ძველი, ახლა ამის ახლა რუკები, ახლა აი თვითონ გაგიჩნდება სურვილი, გაგიჩნდება. და არ არის საჭირო კაციცი თავში ჩაუტანო. ახლა ესა იკითხე, თუ არ წაიკითხავ ესე არაფერი არ მო. ძალიან ბევრი ადამიანი გარდაიცვალა ისე, რომ არ იცოდა ესა. მაგრამ მას წამდა ღმერთი იესო ქრისტე. იესო ქრისტე. რაღაც ერთი სახარებიდან იწამა. არადის საჭირო მაგალითად 4 თავი ჩაუდეს კატორღაში რომ მიდიოდა დოსტოევსკი ჯიბეში ერთმა ქალმა 4 თავი. მთელი ბიბლია კი არა. იმას კითხულობდა ეგა. მაგრამ მანდედან ვერ გაიგო რომ იესო ქრისტე ღმერთი იყო. დოსტოევსკსაც არ ჯეროდა და იესო ქრისტე ღმერთი იყო და ავდგა. რა არ ეკწენა მე ვერ გავიგე. რა მნიშვნელობა აქვს ხო? ბიბლიას თუ წაიკითხავ და ქრისტეს არ მიიღებ როგორ ძღმეს, აბა რა ღმერთი გწამს მე ვერ გავიგე. ესე რატო უნდა მიიღოთ იცით იესო ქრისტე? და არა სხვა ღმერთი. იმიტომ რომ ამის მეშვეობით ხდება ჩვენი ცოდვილი ბუნების გამოსყიდვა. ისე სხვანაირად არა. და თუ არ აღიარებ რომ ცოდვილი ბუნება გაქვს, ქრისტე აღარ არის საჭირო. ამიტომ არ აღიარა დოსტოევსკიმ რომ ცოდვილი ბუნება აქვს, არც ონღულაშვილმა. ამიგეთ შინაგანად და შესაბამისად ქრისტე ღმერთი არ არის. არის ერთი კაი ადამიანი და მოდი მეც გავხდები კაი ადამიანი. როგორ გახდები კაი ადამიანი? რანაირად კაი ადამიანობით შეხვალი ხა? ცოდვილი ბუნება რო გაქვს? თელი იობის წიგნი ეგ არ არის? რა არის ეს რო ვიტანჯები? კაი ადამიანი ვარ და რატო ვიტანჯები? და როგორ მიდის ბოლომდე რა აი მონანიება? რას ქვია კაი ადამიანი? ცუდი ციტანჯება, კაი ციტანჯება და ტანჯვა არის ივრალია. მონანიება ჭირდება ცუცაც, კარგსაც და იმიტომ კი არ უნდა იმას აკნა რო იტანჯები რო ღმერთს საყვედურები მისცა. ამან გაგიხსნას გონება რო მონანიება აუცილებელია. ცოდვილი ბუნების მონა რათა მხსნელს ადგილი გაუხსნა. შენი ბუნება მას მისცე ცოდვილი ბუნება. გაცვლა მოხდა და მან გაგამართლა. თუ გამართლებული არ ხარ, იქ ვერ მოხდები. კარგად აქ აღწერილი პავლეს რომელთა წელი მეშვიდე მეორე თავი. ამიტომ არ კიდევ ვიმეორებ, არ არის საჭირო იცოდეთ ყველაფერი ხო? ჩემთან შედარებით ამ საკითხში ბევრი უიცი ხართ. ჩემთან შედარებით, ხო? მაგრამ მე ამ უპირატესობით შევალი ხარ, როგორ იქნებ შეიძლება თქვენ შემასწროთ. გულში ხომ ვერ მიყურები, იქნებ ჩემზე მაგარი გულწრფელი მოსიყვარული ხართ ქრისტეს ვიდრე ერეზო ბაქარაძე. ამიტომ არაფრით არ დაკომპლექსდეთ, რომ იცი ვაიმე ამას რა ისწავლის, როგორ ვისწავლი. თავარია
ერთია საჭირო, წამთ იესო ქრისტე, რომ თქვენი მხსნელია. ეს კი ერთი წიგნიდანაც არის, მათედან, მარკოზიდან. და მერე თუ გაგიწევთ გული ახლა და სანამ ცოცხალი ხართ, ამას კითხულობ, მაგას რაჯობია, თქვენ ცნობიერება ფორმდება, უფრო ფართოვდება, უფრო სხვანაირად, უფრო ფართო იმით დაინახავთ. სად პატარა ეკრანი და სად ფართო ეკრანი კინო, ხო? მაგალითად, ლეპტოპში უყურებ აღარ მხატვრულ ფილმს, იგივე ფილმი გაჩვენე მე 10 მეტრიან ეკრანზე, რომელიც მეიღებ მეტკოტ ყობას. უბრალოდ ფართო თუ არის, ხო? ასევე თქვენ ეს იცით, მაგრამ მე სურვილი გიჩნდება, რომ ეხლა აკრა წერი, ეხლა როგორ არის და ეფერები სულ და თუ ამ ასობაში ყალიბდება და ძლიერდება თქვენი ინტელექტი. და არ გინდათ ინტელექტის გაძლიერება. კეთილი და პატიოსანი, მაშინ გულის გახალისებით ქრისტიანი იქნება თქვენ. ბევრი გარდაიცვალა ისე, რომ ბიბლია არ იცოდა, ესე იგი ჯოხი სწავლენ. მაგრამ თუ მათ იესო ქრისტეზე ინფორმაცია მიიღეს და არანაირად არ გამოეხმაურნენ, ეს ხალხი იმასთან არ მოხვდება, ესე წერია ბიბლიაში. რა ვქნათ, რადიკალი იძახიან, აი მეც კი არა, სხვებსაც ეუნებოდნენ. რა არის, მაგრამ ესე წერია იქაჩა, ამიტომ არ უნდა თეკციგნი რა. და გადაკეთება არ არის სწორი. და სანამ დახუჭავთ ალეს თქვი რა, იესო ქრისტე რაღაცა ვიღებ რა, აი ესე არის, ხო, როცა ყდებოდა ჯარისკაცები პროტესტანტულ იმაში, ვილგან ბუშთანამაკ, ხო, ეგ წაკითხული, ხო? ეგ მსახურობდა ომში და ირო იყო ომში, აი ჯარისკაცებს მიდიოდა, მიწოცდებოდა ამის მოვალეობა, ეს იყო, ხედა წარმო, არიშინი, არც იარაღს ატარებდა არაფერს ეს კაცი. მიუდოდა ხელში დაიჭერდა და ეტყოდა ქრისტეზე ორ სიტყვას. და ისინიც რო ღთვალით უყურებდნენ და იღებდნენ. ვсё, ისინი უკვე ღმერთთან იყო. არავინ არ იცოდა ბიბლია. მაგრამ ეს ეხვეწებოდა რა, აი აღიარე, აი მონანეება, თელი ამბავი და ორი სიტყვა იყო საჭირო. ვიღებ, კი, ვიღებ ჩემ ხსნელად. აი როგორც ავაზაკი, თეოლოგი იყო ავაზაკი, მარჯვნივ დაკიდებული ავაზაკი. და მარცხნივ დაკიდებული ჩვენ რო ვისწავლეთ საახალ აღთქმაში, ხო? ერთი მეორეს ეჩხუბებიან და ერთმა თქვა გაუნათა თავი. არა. ეს ამას ეს იტანჯება. ჩვენ დავაშავეთ. ამას არაფერი არ დაუშავებია. მეორე მომიხსენიაო რა. ეს უმთხრე ჩემთან იქნებიო. ეს იყო მონანეება. ჯვარზე კაცმა მოინანია. მიიღო იესო რა. ღმერთად და ამით გადარჩა. მან არ იცოდა არც ძველი აღთქმა და არც ახალი აღთქმა, აფილი მან არ იცოდა. სამაგროდ გულში მიიღო ღმერთის სიყვარული. და ეს დიდი წარმო აღორძინება მოხდა. აი ეს შვების მომცემია. მაგრამ ისე არ გავიგოთ, რომ იცი რა, მოდი ახლა ვიჭირჭინე და ბოლოს, როცა სიკვდილი მოვა, მაშინ ვიტყვი ქრისტეს ვიღებ. გული გულის საქმეა ეგა. შენ გულწრფელი იქნები? ხო, ეგ ისეთი რამეა, როგორ გითხრათ. ანუ არ გადავდოთ მთელი რაღაც, ეს გვამზადებს ჩვენ, რომ მერე უფრო გაგვიადვილდეს, უფრო ადვილად ამიგად არ დაგჭირდეს ტანჯვისა გამო ღმერთი მიმიღოთ. არა და ყველა გადავა ამ ქვეყნიდან. ამ ქვეყანას ყველა დატოვებს ჩვენ კარგიო, ესეც გავითავისოთ, ყოველ დღე ამაზე იფიქრეთ. ყოველი დღე ეს არის საჩუქარი დღე. დღევანდელი დღე, აბა რას გააკეთებ დღეს? რაზე იფიქრებ? ხო, როგორ განადიდებ ღმერთს, თუნდაც ფიქრებით, არ შეხედავ და რა აი ჰაერი მთვარ ალამაზია ესე. ისე არ ვიცი, შეგიხედიათ თუ რა, ეს ხილული სამყარო რა ლამაზია რა. აი თავისი ხოა ცოდვის ბეჭედი აქვს ამას. მაგრამ ძალიან ლამაზია რა, თავისი ტყეთ, ცხოველებით, აი ულამაზესი და უცნაური ცხოველებით, თავისი უცნაური ბიოლოგიით. ყველა ცხოველს როგორი უცნაურობა ახასიათებს, როგორი მოწესრიგებულა, ვინაწესრიგებს ამას, გაგიჟდებით რა. აი რომ ცალცალკე რომ შეისწავლოთ აი ცხოველთა სამყარო. რაც ისე ბავშვებში გაგატარებენ და არაფერი არ გეცოდინო, აი ათეისტურ ქვეყანაში რა აზრი აქვს სწავლას მე ვერ გავიგე რა. ჯერ ღმერთი უნდა იცოდე და მერე შეუდგე სწავლას. რა არის სწავლა? ჯერ ღმერთის ცოდნა და მერე ღმერთმა რა შექმნა იმას სწავლობ, ბოტანიკა, მეცნიერებას, ეს რა ქვია, სცენარიებს სწავლობს მეცნიერება. ჩემი ახლობლის ის გამახსენდა, რა შეისწავლის ბოტანიკა და ბოტანიკა შეისწავლის მეცნიერებას, რა ვიშვა მითხარ. ბოტანიკა შეისწავლის მეცნიერებას. ცენარეთა სამყარო, აი ცხოველთა სამყარო, ზოოლოგია, აი ზოოლოგია, სიცოცხლე, მოძღვრება სიცოცხლეზე, ცხოველებზე, ესე იგი ზოოლოგია, ანატომია, ტომოს ანატომია, ამიგეთ ბოტანიკა, ხო, აი ეს ყველაფერი ღმერთმა შექმნა. და თუ ღმერთს არ იცნობ, როგორ ისწავლეს რა არის, როგორ არის და გაგაოცებს. ღმერთის თვალით უკვე ზოოლოგიის სწავლაც კარგია, ბოტანიკის და ყველაფრის. სკოლაში როგორ გასწავლდნენ? ო ინტერესო იყო, ყველა ნიშნის გულისთვის ზეპირები და აგაგე საერთოდ გული გვერეოდა.
პირველი მცნების იგნორირება უბედურების მომასწავებელია პლანეტაზე. პირველი ჩნა მაგრამ მე გიყვარდეს ღმერთი შენი გონებით, მთელი ძალით, ნებით, გულით, აესია. და უნდა იცნობდე იმ ღმერთს და ღმერთი რო დამალული იყოს. და არაფერი ცნობა არ იყოს, რანაირად უნდა გავიცნო. აგ რამ წიგნის მეშვეობით ვეცნობთ. ეს წიგნი ხო ღმერთია. თავის თავზე წერს ეს წიგნი. ღმერთმა დაწერა, თავი როგორი ვარ მე? ვინ შექმნა სამყარო? როგორი ხართ თქვენ? სად იყავით თქვენ და სად აგდიხართ თქვენ? აი ამ გდომით როგორ რა გააკეთა ღმერთმა და როგორ გამოასწორა ის შეცდომა, რომელიც უტვინობით ადამიანმა ჩაიდინა და აღადგინა ყველაფერი უფლებებში და თქვენ იცეხეს დაგველოდე. და მოვალეთ ჩვენ დღეს ყველაფერი შევცვლი. და ვინც ელოდება ეს ერთმანეთ გარდაიცვლებას აღდგება. ღმერთთან განდიდებული სხეულით. რა ჯობია მაგას ხო? აღარ იქნება ესეთი შეჭირვები, ვეხლარ გვარი და აბა არის სული ტკბილია და არავის რა უნდა სიკვდილი. საწალია რო იძახ და არ მინდა სიკვდილი. ნუ თქვა ვის უნდა სიკვდილი? არც მე მინდა სიკვდილი და რა ვქნა. ვის უნდა რომელი ჭუკათან ყოფილს უნდა სიკვდილი? რა кай რამე მითხარი ხო? ვიცი ეგ რა, მაგრამ სიკვდილი არის რო, რომ არ გინდა არის. სიკვდილი არც უნდა გინდოდეს. იმიტომ რომ სიკვდილი ედემის ბაღში ამ სიკვდილმა გამოიწვია ღმერთთან დაშორება. სიკვდილი რო არ გინდა, უნდა აღიარო იესო ქრისტე სერწმენით, მაგან სიკვდილიზე გამოიმარჯვა. სიკვდილი გააუქმა. იესო ქრისტეს მორწმუნე ადამიანს სიკვდილი არ უნდა კი არა აქვს, არ შეხვდება. ხო, აღარ მოკვდები, ვარიანტი არ არის. გჯერა რო ღმერთია. გჯერა რო შენ გაფუჭებული ხარ. ჯერა რო შენ ეკვემდებარები გამოსწორებას. ხო და ეგ არის წმენა, სხვა კი არაფერი და სხვადასხვა თუ სიცოცხლე გიწევს დედამიწაზე, ეს გაფართოვდება და მიხვალ ამ ციკთან და ვინც ეს ის აღფრთოვანებული იქნები, რომ შეიძლება ნიჭიც გაგიჩნდეს, სხვასაც გააგებინო ეგ. თქვა რომ თავარი არის გადარჩე და ხალხი რომელიც ქრისტეს გარეშე გარდაიცვლენ, ბიბლია არადასტურებს რომ მასთან იქნება რა. ამიტომ ამაზე არც მინდა ხოლმე ფიქრი ჩვენი ახლობლები, ნათესავები. რა ქნა ღმერთმა თქვა ესე და მიხედავს ყველას, მე არ გამიჩენია არავინ. ხო, ჩემი წინაპრები მე არ გამიჩენია. არი დარდოთ მაღაზზე, არ არის. ღმერთი მიხედავს ყველას. თქვენი დარდეთ საკუთარ თავზე. რამდენად ხართ თქვენ და რაც მე შეგიძლია და უნარები და გადაეცით სხვას, უთხარით. მეც ვერაფერს ვერ შეძლებთ. თუ გეტყვის უთხარით, დაფიქრდება და თქვა რა და ახლა ტვინში რო შეძრომა შეგვეძლოს, როგორ გაადვილდება ეს ყველაფერი? ერთი კაცი შეგვიძრება ყველგან და ტვინში და რა თქმა უნდა გამიიოლეს ყველაფერს. არა, ჩვენ ვეუბნებით, მიიღება იმაზეა. ჩვენ ესე იგი მე ვიძახი, თქვენ მიიღეთ. გაქვთ უფლება არ მიიღოთ. მაგრამ ვიცი და დავმალო ეგ არ არის სწორი. ეს საიდუმლოა ადამიანი როგორ იღებს ამას. ზოგი უსწავლელი იღებს, ძალიან უსწავლელი უცოდენ არ და იღებს რა გულწრფელად იღებს. აბა შესულა 60-ში თეოლოგები, ყველა თეოლოგები. აგ აი ბრიუსოვი, ვალერი ბრიუსოვის ლექსი წაკითხეთ ამას წინ. აი ეს პიროვნება არის რუსულ პოეზიაში სიმბოლიზმის ესეთი შემომტანი. არა მარტო ეგ ბევრი იყვნენ სიმბოლისტები, მაგალითად მაიაკოვსკი სიმბოლისტი იყო, თუმცა საბჭოთა პერიოდში. და მაიაკოვსკი ცოტა ერთი 10 წელიწად გვიან მოკვდა. ეს 1924-ში გარდაიცვალა. 873-ში დაბადებული. აი ეს ტიპი ქრისტიანი კი არისო. აი ეს ღრმა რელიგიური პიროვნება კი არის. უბრალოდ ეს წიგნი როც აიგითხა, რაღაც აი შეუყვარდა წიგნი, იმიტომ რომ მწერალი კაცია, პოეტი კაცია არის და პოეტების საკუთარი და რაღაცა პოეტური დაინახა ამ წიგში და ადგა და პოეტური ნიჭით წიგს ქებათაქება მიუძღვნა ბიბლიაზე წიგნი და ლექსი დაწერა, რო წავიკითხეთ ბიბლია. ო კნიგა კნიგ რო დაწერა და რო აგრძელებს პატარა სიუჟეტი. ესე იგი, შთაგონებული რო წაიკითხა ბიბლია, მან წიგნი წაიკითხა და ლექსებით დაალაგა ის, აი მოსე, გამოსვლა, რახილი, ის ყველაფერი ხო ნახეთ. ხო, ანალოგიური დავით გორამიშვილმაც წაიკითხა, თქვა და განსაკუთრებით ბოლო იესო სტანჯვის სცენა როგორი ლექსებში ჩამოასხა, ხო გახსოვთ? ავაზაკზე და გაქსვალეს ბარაბა მათირჩიესო, დიდება მოთმინებასა შენსა უფალო იესო. დავით გურამიშვილის არის ეს. და ერთ-ერთი ფრაგმენტია იმიდან. მან ეს ბოლო თავი რო წაიკითხა, ნიჭით დაალაგა მართლაც გარითმა ესა. მაგრამ ეს იმას კი არნიშნავს, რომ დავით გურამიშვილი ქრისტიანი. მე არ ვიცი, ეს თვითონ უნდა იცოდეს. მიიღო გულით მან იესო ქრისტე, დავით გურამიშვილი გადარჩენილია. ბრიუსოვი მიიღებ და გულით იესო ქრისტეს. ერთია ლექსებს წერ. მაგრამ მის ბიოგრაფიაში არა ჩანს რა, რომ ეს ღრმა მორწმუნე რელიგიის პიროვნება იყო. მაგრამ აი ეს წიგნი თუ ასე უყვარდა ამას, გარდაცვალების დროს ერთ რაღაცნაირად გული არ შეერხეოდა? ასე რომ ეს საკითხი ძალიან ინტიმურია.
ძალიან საიდუმლოდ მოცილი და ხელაღებით არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს ტიპი იცის ამ თხეში წავა. ან ხელაღებით ის განათლოს უფალმა. ხო. აი საქართველოსი უყვართ ესეთი რამე, მოკდა ზუზურუარი, ზაზა ზუზაწუდებული ფეჟიაშვილი და რომელიც მღერის ხან ნინო ჩხეიძესთან იქ რაღაცა იმნაირაშვილთან უფრო და მეორესთან კიდე რა ქვია შორენა ბეგაშვილთან. ხო მოგისმენიათ, არც ნიჭი აქვს სიმღერის არაფერს ეს ტიპი. გარდაიცვალა, ნარკომანი იყო და ჩემი ძველი დაქალებში, რა ვიცი, ეს თუ მსახიობია, რა ვიცი, მაშინ მსახიობები ვინ არის, მე ვეღარ გავიგე. გაუბედურებული ოჯახიდან, საწყალი გაუბედურებული, არ ეგონება კარგი, აი ახალგაზრდა, ხო 42 წლის არც იყო, ცოლი ერთი მოუშვა, გაუშვა, მე ეხაც მოიყვანა. მოკლედ უჭირდა, გაუბედურებული იყო და წამალზე შეჯდა და ხო ვიცი საქართველო რა არის. გარდაიცვალა, ნუ. იმავე წუთში გაანათლოს ღმერთმა. რანაირად განაცხლოს თუ ეს არ მიიღებს გარდაცვალების პერიოდში ანმანამდე ელემენტარულად ამ პიროვნებ არ წამოუტივდება როგორ მოხდება იქ ხახო არ გამაგიჟოთ ამას არ ადასტურებს ახო დიდი გამოცდილება მაქვს ბიბლიურ წიგნთან მუშაობისა ვერცად ვერ ნახე რომ იოლი გზით იქ შეიძლება შესულა რა თორე რა მე გიჟი ვარ კაცო მე რა თმინდა ესა მითუმეტეს არც ფულს ვაკეთებ არაფერს ამითი არ არის ესე საკითხი მართლმადიდებლობის დოქტრინა ყალბია რა ну католикებმა ხო საერთოდ католикებმა დატოვეს გასაწმენდელი რომელიც ბიბლია არ ადასტურებს და ორიგენს გაყვნენ ავგუსტინემ ცუდი საქმე გააკეთა და თომა აქვინელმა გაამაგრეს ამ ფილოსოფოსებით ეს და რაც ბიბლიაში არ არის დატოვეს გასაწმენდელი ეს არის ადგილი ჯოჯოხეთსა და სამოთხეს შორის გამავალი ხო თუ აქ ვერ მოასწრო პიროვნებამ მიღება ღმერთის რაღაც რაღაცეები ცოდვილი ბუნების აი ამ ადგილში გასაწმენდელს რო ეწოდა იქ გადასკუპდება და იქ აი ინანიებს და თელი რიგ რაღაცეებში არის და თან ამას ხელს უწყობს თავისი ჭირის უფალი აქ რო დატოვა ამ ცხოვრებაში და იმან საქმეებით უნდა შეუწყოს ხელი ამის იქ გადასვლას ამას ბიბლია არ ადასტურებს ხალხო მართლმადიდებლობაში ეს ასეთი ეს დოქტრინა ამბილად არ არის მაგრამ ახლოს კი არის ახლო მდგომი არის საქმეში ჩანს აბა საიდან იციან ეგა? ეხლა არ აღიარებს დოქტრინალურად მართლმადიდებლობა გასაწმენდელს, დოქტრინალურად. კათოლიციზმის დოქტრინალურად აღიარებს. მაგრამ პრაქტიკული საქმეებით ადასტურებს იგივეს. კერძოდ, მოგდება ტიპი, თავარია მღვდელთან იყო, მოგდება, მოიყვანო მღვდელი გაანათლოს და მერე ჭირის უფალმა უნდა სანთელიუნთას საქმეებით უნდა ის დაეხმაროს. ეგ იგივე არის, რაც კათოლიკებთან. დოქტრინაში არ უწერიათ ხალხო, მაგრამ პრაქტიკულად აკეთებენ. და ბლოკავენ აი აქ ცხოვრებაში აქ წმენით საქმებით მადლთვარდ გადარჩენილი საქმებით ვერ გადარჩევი და ესენი საქმებით ჭირის უფალი ამიტომ არის ზრუნავს გადაცვალებულზე შენ ზრუნავ შენ გარდაცვლილზე შენზე იზრუნებს სხვა თუ სხვა არ გაქვს მგველი იზრუნებს თავარი ვინმე თქواس ასე გამართლდა ღვთლის ინსტიტუტი საქართველოში ამ თაკომბალების აღარ მჭირდება ეგა რა მე არ ვარ დამოკიდებული ჩემს ჭირის უფალზე. მე აქ ვერ მოვასწარი და აგრე მე იმედი მაქვს ჩემი ახლობლები და ბიზაშვილები ისე გაუხმა თავი მაგათ აგ შემაწევი. მე იქ რა მიშველებ არ გამაგიჟოთ. ბიბლია არ ადასტურებს ამას, საფთო წერილი ამას არ ადასტურებს. იქ ამოღებული არის თავისებურად აწყობს ამას, ეს თა ჯერ ორიგენი დებილი იყო, იმან გააკეთა ეგა, ჯერ პირველი საუკუნეა ეგა, ხო პირველი საუკუნიდან არის ეგ მაგაზე ის აქცენტები. და ბიბლის ის ადგილები ამოგლიჩეს რა. აი ახალი აღთქმიდან და მე გაჩვენებთ მაგ ადგილებს. როგორ მოთარგმნეს თავისებურად ეგა? არ არის ეგ სწორებ, ნუ. და კათოლიკებს დოქტრინალურად აქვს გამართლებული. რა დოქტრინა ჩიჩანს, აი ეს აუცილებ. მართლმადიდებლებში დოქტრინალურად არ არის ეგ. მართლმადიდებლებს არც არაფერი არ აქვს, მე მგონი დოქტრინაც არ აქვს, იმდა დაკომბალები არიან. მაგრამ საქმეებით ნახე როგორ ერთი მღვდელთან აჩოტები, გარდაცვალაზე ზრუნვა, გარდაიცვალატები იმ წუთშივე ნათელში იყო შენ ისა. გარდაიცვალა ვიღაცამ თავი მოიკლა იმავე წუთში ჯოჯოხეთში გაუშვეს. შენ რა იცი კაცო? შენ რა იცი რამ დგომარეობაში მოიკლა იმან თავი რა არის, როგორ არის? ასე ხელაღებით როგორ შეიძლება ხო? ხო, აი ამას რატო იძახი? და მკვდრებთან საუბარი კაცო, ეგ სწორია. სასაფლაოებზე აჩოტების ჩაბარება მიცვალებულებთან. ეს საიდან არის? ვინ მოიგონა ეგა? ეს აღარ არ დამთავრდა რა. აი აქ თუ არ მიიღო ადამიანმა აქ აქ. ხო, არ გიშველით არ აი მთელი საქართველოს როლო ცულოდეს თქვენზე. გამორიცხულია დამთავრდა. აქ მთავრდება ყველა. აქ იწება და აქ მთავრდება. მიიღება იესოსი აქ იწება და აქ მთავრდება. თუ აქ არ მიიღე და გარდაიცვალე, იქ სად მიიღებ კაცო? რას ლაპარაკობთ? იქ თუ შესაძლებელია ეგა. მაშინ კარგით რა.
აი ხედავთ რატო დაუშვა კათოლიკების რატო აწვა იცით როდის მოხდა ეგა თუ არ ცვლი 1493 წელია მე 100 წლის მერე გაამაგრეს ერთ-ერთ კრებაზე კიდე და სისტემაში მოიყვანეს ხო თომ აკვინელმა ძალიან დიდი სამსახური გაწია ეს არის 13 საუკუნის ქრისტიანი თეოლოგი ქრისტე რატო აქ მიწებული არ ვიცი ხო ძალიან ძლიერი ინტელიგენტი და ძალიან ძლიერი ინტელექტუალი მაგრამ სახიფათო ძალიან სახიფათო მისი აგრე ხომ აქ წიგნები ხო ძალიან სახიფათოა მაგრამ ძალიან რაღაც ჭკვიანუ რაღაცებს ეს როგორც აი ისენი ჭკვიან ბევრი ჭკვიანუ რაღაცებს იძახიან იობის მეგობრები არანაკლებად ელიხუ ამიტომ რა სიჭკვიანია თავარი მიზანი რა არის ამ სიჭკვიანისა მოტივაცია საიტკენ მიდის ეს ყველაფერი ხო გახსოვდეთ კათოლიკებს რატო ვთხრი ხო ხედავთ რომ კათოლიკა არა რა კათოლიკეში დარჩები თქვენი საქმე შავათ არის რა ესე იგი რატომ არის კიდე ცუდი როცა დოქტრინაში მე მიტოვებ იმას რომ გასაწმენდელი არის ადგილი რომ თუ აქ ვერ დავასრულე საქმები იქ მერე კიდე მექნება შანსი ეს ნიშნავს იმას რომ აქ მე იმეც ვიტოვებ რომ იქით გადავალ და დამეხმარებ და აქ მე გამართლებული ჩემი მაიმუნობა ეს არ არის სწორი კაცო რატო ატყუებ ადამიანებს რომ იქ არის განსაცმენდელი? ვინ გითხრათ ეგა? სად დასტურდება ეგა? იესო ქრისტე დაგვიმალავდა მას? ეს ყველაზე ძირითადი ის არის? არსად არ დასტურებს პავლეს წერილებში ეგ რომ იცი რა არის? მე იქით კიდე შანსი გვეძლევა, ერთ ადგილი კიდე არის, სადაც იქ დავეყუდებით ჩვენ. რა მდგომარეობაში ვიქნებით? როგორ ანაირად? ატყუპის ძალი არის და დამახინჯებული კათოლიციზმის მართმადებლობა. ქრისტესთან ამას საქმე არ აქვს. ეგ ხელს უწყობს ადამიანებს გადაგვარებას. არაფრით არ დაიჯეროთ ხალხო ეგა. არაფრით არ დაიჯეროთ. თუ ინდივიდუალურად თქვენ ქრისტე არ მიიღეთ, თქვენი ბაგით არ აღიარეთ, ესე წერია. გულით არ იწმნეთ, ბაგით არ აღიარეთ, ვერ გადარჩებით. ვერ გიშველით, ვერავით არ ნათესავი. რანაირი კაი ადამიანს არ უნდა გყავდეთ. აი ვერავის ვერ უშველი. აი აქედან ჩვენ ძანაც გვიყვარს, ძანაც მიყვარს ყველა. რატო უნდა მეზღებოდეს? როგორ მიუშველო რა, მე ის ღმერთი ვარ. რომელი პასტორი გიშველის არ გამაგიჟოთ რა? ეს შენის მიღება აქვე ცხოვრებაში რომ ინფორმაცია მიიღე. და ამის გარეშე როგორ დაკტოვებს ღმერთი რომ რაღაცნაირად თუ წიგნი არის რაღაც სიზმარში მაინც შემოვა და რაღაცას გაგებინებს ხო? და გვაქვს ახლა ყველაფერი ჩვენ. ამიტომ სწავლა უბრალოდ იმიტომ არის ბიბლიის რომ სიამოვნების მონგრელი არის ჩემთვის. ხსნის გულისთვის კი არ კითხულობ ამას. ხსნილი უკვე ვარ იესო ქრისტეს მეშვეობით ვიწამე ეს რომ წარწავი კითხო. მაგრამ სიამოვნებას მაინცებს კითხვა რა გაგება განათლება მე მეტყველებას მასწავლის მე გადაცემის უნარი სხვასაც რომ გააგებინო კარგად და საკამათოდ ამას არ ვსწავლობ ვისწავლე ახლა ვიღაცები დავამარცხო არამედ კაცო მე გავიგე ესა ჩემი ჭირის მიზეზები ჩემი უბედურების მიზეზი გავიგე იესო ქრისტე მივიღე როგორც ჩემი მხსნელი და ამას ვაღიარე ბაგები და გულით რწფელით ვიღებ და იმუშაო სულიწმიდა ჩემზე და უკეთესი ადამიანი გამხადოს ამ ცხოვრებისთვის. იქით უკვე მე ხსნილი ვარ გადარჩენილი. აქ ხო გჭირდება კაი ადამიანი ვიყოთ რა. კაი საზოგადოებაში ბევრი კაი ადამიანები ხო უფრო გაგვიადილებს ცხოვრებას. ხარახურები რომ დაგვესია ჩვენ ახლა იმიტომ ვართ გაუბედურებული კაი ადამიანები. იცით რომ ყველაზე მეტად დღეს პლანეტაზე კარგ ადამიანს უჭირს რა. არავითარი უფლებები არა კარგ ადამიანს. გადებული რა ვიცი რა. აა ყველა ვიგინდარას უფლებები არის უკვე დაცული. პლანაკეშების, მაიმუნების, ვიგინდარების ყველანაირი გათახსირებული ხალხის ის არის რა. ბოზები უფრო კარგად გრძნობენ თავს ვიდრე პატიოსანი ქალები რა. ამაყათაც დადიან, დაგრეალებენ მანქანებით, ბოზობენ და ტაქსიდან დაქცინიან. და ეს საწყალი თუ ტვინი არა დაკომპლექსდები, იცი რა. აი მე გარი არა ხალხო, ეგ სატანაკეთ ეს არ მიქა, სული არავინ არ წაიწმიდოს რა. და ე ბოზების დრო გაგაი დამთავრებული მაგათი ამბავი. ხო გაატარონ, გაატარონ ეგ იჯეჯილონ. ხო ხო მომ წერ ერთმა ბოზმა შენ ჩამორჩენილი კაცი ხარო მითხრა დებილი ესე და ამატყოფი ესა აი ესეთ თეორიები ეხლა ესენი ხო ახალგაზრდებს აკომპლექსებენ ხო არა და არა მეგობრებო ქრისტე თქვა არა რა მეძავებისთვის ადგილი იქა დაკეტილია აი მაგას აწყალს ნახეთ როგორ დაამთავროს ნახავ აბა ღრიალში გაძვრება სული და თუ ბოლო წუთებში მან ეს აღიარა და აი ამანაც კი აი ამ ტიპმა ვინც ნორვეგიელი ბოზი არის ქართველი წარმოშობით იქ და გულავს ხო და ითulis რამდენ კაცთან დაწვა და ტრაბახობს ამითი ამიგეთ აი ამანაც კი ბოლოში თუ გულით იწამა ბაღით აღიარა ეს გადარჩენილი ამიტომ ლოთობა ბოზობა აზარტული თამაში აი ამა ეს სათასასწაულო დაკეტილია ეს გითხრა მაგრამ ვინც ამაში დარჩება ესე კი არ გაიგოთ რომ რა ყიღა ბოზი ხარ ვუიმე აღარაფერი აღარ გეშველება აი ამათვის დაკეტილია ნიშნავს
თუ ქრისტეს მიღების გარეშე შენ ამაში ხარ და ამით გადახვალ, ვერ შეხვალიქაო. მაგრამ ოზი, რომელიც მოინანიებს მაგდალინელი, სოფელი მაგდალას მეძავი ქალი იყო. რახაბი მეძავი, თანდა მეძავი, ნახეთ როგორი საქმას ჩინი და წოდება. რახაბიც მეძავი იყო, იერიხონის ქალაქის მეძავი. მაგით აკეთებდა ფულს. თავის ხეულის ვაჭრობით. მაგრამ წმენით, აგერ წმენის გმირებში მოიხსენიეს და გადარჩენილია. ხო გაოცდებით რა ღმერთი რამო სიყვარულია რა. მაგრამ მიიღო რა ამან და ეხლა ამიტომ ვეტა ყოთ, იცი, ეს ხო ბოზი, ბიჭო, წარსული მოხსნა ამან, მთავარი ეხლა როგორი ხარ. მაგრამ ესე არ გავიგოთ, რომ ვიბოზოთ, ვილოთოთ და ბოლო სიტყვას ვიტყვით, აბაბა, ეგ სარისკოა, არა მეგობრებო. ადრო წერი, ეს მიბაძეთ ამას, ეს კი არის და იბოზეთ და მერე მიიღოთ ქრისტეო. იმიტომ რომ გაჯდება თქვენში ჩვევები და ძალიან გაგიძნელდება ბოლოში ამის თქმა. ეგენი გამონაკლისებია რახაბი და ისე მაგდალინელი. ეგენი გამონაკლისებია. სტერეოტიპი რო ჩამოყალიბდება, აღარ მიიღებთ ამას. რას ლაბა რომელი მოლოთი და რომელი მეძავი ბოლოს მთელი გადაგვარებული რო გაქვს ცნობიერება. ვერ იტყვი ამას შენ, ვეღარ იტყვი. გაბრაზდები უფრო. აგერ იობი რა განათლებული კაცი არის, რა როგორი, ძა როგორ უჭირს მაგასაც აღიაროს თელი რიგ რაღაცები, არ ვკითხოთ ხო, აი როგორ უჭირს გაიმართლებს თავს ბოლოში თელა, რომ პირველი რომ მიადგა ელიჰუ, მაგას მიადგა, ხო? 32 თავიდან უკვე რომ იწება. და მერე მეგობრებს. მერე ამზადებს გზას, მერე შემოდის ღმერთი. ელიჰუ მერე ღმერთი. ამიტომ არ გააკეთოთ რა ეგეთი რამე, რომ იცი რა არის, უი, ახლა გაივიოლებ საქმეს, აგერ ავაზაკი გადარჩა იქა და ეს ახლა ის ავაზაკს გავუნათა თავი, შენ გაგინათება თავი, როცა უკვე მაგა ბიჭო მარქსიზმი ვერ გადააგდო ვერავინ. ისე არიან აღზდელი, იმაზრონებას ვარ შეეუნება, რეუნება ვერცივანიშვილი, ვერჩევარდანზე ვერ უთხრა უსუფაშვილები. როგორ არიან ნახე აშენებულები? მიტოებ აი ვაჟა უთარაშვილს ვერ გადააგდებინებ რა ქართული ისტორიებს და იმებს და რას ლაპარაკობთ ხალხო? ბოლო წუთებში თქვენ ეხლა ვიჩათლახებ და ვიბოზებ და მერე დახუჭავ თვალებს და ღმერთო მაპატე მიყარხარ. ანი ტყვიდან არა მაგას. ვარჯიში უნდა ყველაფერს. ის გამონაკლისები მაგალითად არ გამოგატკება რა. რა გარანტია შენ თქვა ეგა? ისინი ჩაწერილი როა, იმიტომ კი არ არის ჩაწერილი, იბოზეთ და მერე მიიღეთ ღმერთიო. თავიდან ამაზე ვარი უნდა თქვათ. ლოთობაზე, მეძავობაზე, რუშობაზე, კიდე რეები ეგ 1000 ისენია ხო? რისხანება და 1000 სულელეები. თავის დროზე ევოლუციის თეორიამ ომში იცი როგორი იმუშავა? აი ომის დანიშნულება რა იყო? მანამდე კიდე იმდამდე სატანურის მუშაობს ევოლუციის თეორია, როგორც მეცნიერები როგორც ჩამოყალიბდა, ხო? აი პირველი მსოფლიო ომი, მეორე მსოფლიო ომი, აი ნახეთ რასაკეთებდნენ ამ იდეოლოგით დატვირთული ადამიანები, ვისაც დაესხმებოდნენ თავს. აი ქალებსაც აუპატვირდნენ, მიყავდათ კაიჯი ისე, რომ გაეუმჯობესებინათ თავისი ჯიში. გამიგეთ, აი ეს ხომ ბიოლოგიური მიდგომა არის და ევოლუციის თეორია სწორედ ამას ამართლებს, რომ ჯიშები და გამოიყვანო კაიჯიში და ცუდი თუ გავამუჯობესოთ. ჯო ყველამ გვაჯობა და ჩვენ რატო ვართ ესეთი გაუბედურებული? მე ვერ გავიგე რა. გადაგვიარა თურქებმა, გადაგვიარა მონღოლებმა, ხო, წაასხეს კარგი ისენი ჯები, ვინც ახლა ესეთი დაფეხვილი იყო ქართველიერი, ხო, ლეგენდები რო დადეს ძველი, აი ესეთი დაფეხვილი აზერბაიჯანული ტანებით, ხო, ფაქტურად მოთურქო რაღაცა მოაზერბაიჯანული კომპლექსები ბევრი არის საქართველოში, აქაი თუ ვინმე არის ვიხარია, კაი არის ბიჭები და გოგოები, ხო, ესე იგი ეს ნაკვალევი არის თურქული იმისა, გამიგეთ, ზეწოლისა, მონღოლურისა, არაბებისა, ამ ხარახურა ხალხისა. ნეტა გერმანელებში გავეუპატურებინეთ კაცო, ახლა გერმანული მეცოდინებოდა და მაგრად ფრანგული და ისენი რა. ეხ, ისე ცოტა იუმორით. ხო და ყველა ცდილობს მაგას და ძველად ომებსაც ეს ისქონა, წაესხათ კარგი, აი რაც გააკეთა ბაბილონში, ბაბილონის იმაში ისრაელი გაიყვანეს ეს დანიელი, ქალები, სულ ყველაფერი და გაუმჯობეს ეს თავისი ისენი, ხო? სისხლი. ამას ყველა აკეთებს, ყველა. ჩვენ კიდე ვერ გავიგეთ რას ვაწვევით, რას ვაშენებთ. ბიჭო, რუსი გავყარეთ, ტარაკნები შემოვყარეთ. ვერ გავიგე რა არის ახლა ეს. რა ვიცი ახლა ეს ჯობია რაც ხდება საქართველოში. ეს რუსი მტრად გამოაცხადეთ და თურმე მეგობარი ყოლია და არც უცხოა, თურქები ყოფილა ჩვენი მეგობარი. რომელსაც საერთოდ რა ვიცი ჩაფიქრებული აქვს ჩვენ ქვეყნის ისე მიტაცება. იმათ რა ენაყოლებათ შემოვიდნენ იქა? ხო, გააფართოვეს ტერიტორია, ზღვა კიდე დააგრძელეს, წყლებია, ქალები ყავთ, მთელი ამბავია. რა იცი რა კარგად არიან? ჩვენ რა, ჩვენ წავაგეთ იმები, ისინი იგებენ. თუ არ შეჩერდა ეგა, კრიზისი გაღმავდება. ხო, და ამის შეიძლება იმი კაცის თხემის არ იყოს,
აი იქამდე სწორს ლაპარაკობდა რომ შეეხო ეკლესიას ებრძვიან, აქ უკვე უკვე სიბნელე გამოამჟღანა. ეკლესიას არა იმას ებრძვიან, ნაცები, ქოცები რატომღაც ეკლესიას ებრძვიან. ეკლესიას რანაირად ებრძვიან? ეკლესიას ახალისებენ. რა ბრძოლა არის ახლა ეს ნინია კაკაბაძე და ის რომ რაღაცა გააკრიტიკებს გაჯანსაღების თვალსაზრისით მართლმადიდებლობას, არავინ არ თხრის მართლმადიდებლობის დოქტრინას. არ იძახიან რომ ეს გადასაგდებია, იძახიან რომ კარგი მოგდოლებით დავაკომპლექტოთო. რას ლაპარაკობენ? მართლმადიდებლობა არის ჭირი. ეს არის შავი ჭირი, საქართველოს ჭირი, საქართველოს ჭირი დღეს არის მართლმადიდებლური დოქტრინა, რომელიც ყოვლის მომცველია საქართველოში, ყოვლის მომცველი. და ყველა ანგარიში ვალდებულია მაგასთან, ასე თუ ისე. ხო, არავინ არ ეხება მაგას. მე არ მახსოვს, ვინმე გამოვიდეს და დოქტრინა მოთხაროზე თქواس. ეს დოქტრინა არის მიუღებელი და არაქრისტიანულია. შეიცვალოს ქრისტიანულით. ხო, შეიცვალოს ევროპული, დასავლური, აი, ავიღოთ ისინი ღმერთს როგორ უყურებენ. ამას არავინ არ იცხის. რო ვიძახი მე, აგერ 10-20 წერილიდან იგი ერთი აჰა, იყოს დანარჩენი არის საოცარი რაღაცა ლანძღვა გინება რომ რა რატო ხარ მტერი ქართველებისა და მართლმადიდებლებისა. ა ბატონო, მე თუ მტერი ვარ, მანდა ცხოვრობ და მანდა ხარ მანდი ხჩობი. მე არა ვარ მტერი. აი მე დავაქციე ქვეყანა. მე გაფხიზლებ და არ გინდა, იყავი რა პრობლემა, იმართლმადიდებლე და და ურტყი თავი ხატებს. მიგეუბნება რა წაგართვი ხატ თუ რა. და არი ლაპარაკო ახლა მაგის შენ ვინაკითხავს მე რას ვილაპარაკე? შენ ვინკითხავს? მე ვილაპარაკებ, შენ არ მოისმინო. ნუ უსმენ მეთქი, რას უსმენ რა? ნუ მიჯაჭული არის უსმენს და თან კიდე ვილანძღები. ნუ უსმენ რა, მე რაც არ მსურს არ უსმენ, რაც არ მევასება. და არ ზღიზიანდები. უცნაურია უსმენს ვერ მოშორდნენ და მან ჩაპნია და ეს რატო არა და მისწორებენ და კორექტირებენ. 10 წელი უსმენს ტიპი და კორექტირებას მიკეთებს. რას უსმენ? კუტა თუ განერიულებს თუ მართლაიტები რა, ჩემი გადაკეთება კიდე გამორიცხულია რა. თან მე მოიხედე სადაც ცხოვრობ კაცო, მე მანდ არ ვცხოვრობ, შენ ცხოვრობ მანდ და შენ უნდა იყო დაინტერესებული, ნაგავში ხარ. შენ უნდა იყო პირველ რიგში. მე იმის მაგვირად რომ მე გეხმარები, შენ აქეთ ქვას მეცვრი, რომელსაც საერთოდ არ მეხება ეგა. არა რა, მოკლედ სანამ არ მოხდებათ თავში ქვა ვერ მიხდებიან. აი ივანიშვილზე ხო ხდებიან, ეს ყოფილი ალიბაბა და ახამდე ხსნელი იყო. ეხლა მიხდნენ ვინ ვინაზის სათავეში. ოლიგარქი დააჯინეს, იქა ყველაფერი იყიდა და თავისი მაღაზია თელი საქართველოს მაგისი რა. თავის ახლობლებს აფინანსებს, ითა საერთო ინტერესებში გაიმტკიცა დაანძლიერი ეკონომიკური ბერკეტები აქვს და ფულს ფული ემატება და როგორ უნდა დაამარცხო ეგა მე არ მესმის. მომავალ არჩევნებს 100%-ით მოიგებენ ეგენი. საპარლამენტოს ისევე ხალხი იქნება მათ. ივანიშვილის რა, ივანიშვილის ხალხი. თავრობაში ყოველთვის თუ მოვა, მოვა ყოველთვის ივანიშვილის ხალხი. გამოიცვლება პიროვნებები, მაგრამ ივანიშვილის ხალხი მოვა. პარტია შეიძლება გამოიცვალოს, მაგრამ ივანიშვილის პარტია მოვა. აი, ოცნება რო არ იქნება, ეს იმას კი ანიშნავს, რომ ივანიშვილის ხალხი. სხვა პარტია მოვა, ივანი, მოკლედ, ივანიშვილი მოიყვანს და გაიყვანს პარტიებს. ასე რომ სულ ტყილა იმაშებიან, რა, ოცნება გავრეკოთ. აი, მაგას გარეკავს, სხვა ოცნებაც აქვს იმას. არის კიდე, შეყრის, სხვასაც შეყრის. არ დაილევა ესეთი შემძრომი ტიპები, არ დაილევა. შენ თუ ამას გულს გირებს, ან მოგატყვე ფეხლა სხვა შემოიყვან. იმას კი ვეტყვი, იცი რა, შენ ახლა გულსურე და ფული გააკეთე წადი ახლა. აი, ვინმე აგინებს ახლა ივანიშვილს, ან რომელიმე ის გამოსულა ოქროაშვილები და ისინი და აგინებენ მაგას. ან ლევან ბერძენიშვილი აკრიტიკებს, თავდაუღალავოთ რომ სააკაშვილს აკრიტიკებს და აი ახლა ბერძენიშვილი რატომ არის ჩვენთან, რომ მოჭიდა ახლა ლიტერატურა და მადამ ბოვარი და რაღაცა, ვითომ ახლა ესე ცხოვრება ჩვენთან მადამ ბოვარის გაგებაღა გვაკლია. ყველაფერი გავიგეთ. ახლა მადამ ბოვარი უნდა ვაკითხოთ ხალხს. ოქტაპურწაობას როდეს დაანებებენ თავს ისე რა. ერთმანეთს რო თავსაწონებენ კიდე ტელევიზიით რა. ეს ნათელაშვილი გიჟიკაცებით რო დადის იქ რო ავიდა და ულოცავდა დღეებს. ახმაროზე ავიდა და იქ დადის და გილოცავთ. რას ულოცავს მე ვერ გავიგე. გიჟიკაცებით დადის და ვითომ ახლა კამპანიას ეწევა და ამას გონია რომ ან თავკომბალას გონია რომ ამას პრეზიდენტად აირჩევენ. ეს ყველა საცოტავი კაცია და მე არ მგონია რომ ამას ეს ჯეროდეს. ეს არის მაგარი მაიმუნი. იცის რომ ამას არ აირჩევენ. კაცი იზახის ეგა სამართალი არ არისო. კაციზახის ივანიშვილი არის ყველაფერიო და ივანიშვილის დადმის სპეტაკლში რო თამაშო, ფეგრით ახსნა. ზე იზახი რო სამართალი არ არის, იზახი რო საარჩევნო სისტემა და მონაწილეობ მათ იმაში, კაცო, ეს წინააღმდეგობა შემირიგე რა. და ია მან როგორ გახვალ წინ? არო გამოვიდა და გუგავა თუ დაგიჭირდებათ გუგა, ეს გააფუჭდა გუგავას დაუძახე. ვინმე შევიდა იქა? გუგავა ერთი ეს მე რა? აგინები ივანიშვილს და
მის დადგმულ სპექტაკლში მონაწილეობდა ხო რა ეს ცოტა რაღაცა ტვინ აღზობასთან აქვს საქმე რა ამიტომ ეს კაცი არის შეგნებული მაიმუნი ამისთვის ეგ ფინანსებს იღებს დროს ატარებს გრიალებს და რამდენი ხალხი ამან მოატყუა რა და ნელელა ჩამოშორდა ხალხი ამას და ყავს ხარახურა ხალხი დაყვება ეხლა ათელაშვილის იმედი რო გექნება კაცი დაბერდა დაპირებებში შეიძლება 20 წელიწადი 30 წელიწადი პირდებოდე ხალხს და ვერ შეხვედი მთავრობაში შეგნებულად არ შედიხარ. არ შედიხარ რა, იმიტომ რომ ფული გაქვს დროს ატარებ, პასუხისგებლობას ირიდებ. თავრობაში შეხვალ პასუხისგებელი ხარ, მე დედისგინება არ აღწდება. ვერაფერს ვერ შეაცვლებ. დაადის და ლექსაობს და ხელებს აშლის და რაღაცა დროს ატარებ, ჭამს, სვამს და ტელევიზორშიდაც არის და აწყობს ახლა გულობს საქართველოში იგდალებს, აგდალებს. რა კარგია რა, პიარს იკეთებს რისი გულისთვის. ეს არის ჯამბაზი, პოლიტიკური მსახიობი ჯამბაზი არის. ათელაშვილი და ლეიბორისტული პარტია რაღაცა სასაცილოა რა აი ამას რო გონი ამ თავკომბალას პრეზიდენტი იქნება და თამოსაჭრელი მაშინ რა ვიცი ვინ გაუშვე ვინ მიასუნინებს მაგამდე ვინ მიასუნინებს თუ ამას გონი ხალხი გიჭდება ახლა ნათელაშვილს და თელი საქართველოს ხოხს დამძინვარებს რა ნათელაშვილია თურმე ძალიან მაგარი აფერისტია რა აი მთელი კაცი ესეთი აფერისტი მთელები ძალიან ესეთი არიან და ესეთი პატიოსნები და სიტყვას არ ესატო ხანესია ხანესია ვოზდუხია რა მოკლედ რა ძალიან უყვარს ეს რიჟა ბაზარი ჭორი ჭორი კანა მე ჭორი კანა ჭორი კანა თუნდა მართალი ისე საღდება ამასთან და თითქოს და არც ნერვები არ არის შეიძლება დავალება აქვს ამას რა გამოფეს ხომ ამ ტყუილებს ამ მართლეს ვერ გაარყვებს სატყუილია სად მართალია არცეთი დოკუმენტი არ დამიდო ამან რა ზაც ლაპარაკოს ხო რა არის კადრო რა ეგეთ რამეებს რატო კადრულო კაც თუ ხარ თუ კაცი არ ახარ და ეგეც სათქვი რა ესე იგი 25 კაცი მონაწილეობს, შეიძლება კიდე 40-მდე გაიზარდოს და 8 სექტემბრამდე კიდე დიდ დრო არის. ჯობია გაცილებით მოქალაქეობა მიცენ და გადავიდნენ საცხოვრებლად, რა ეგ ტილიან ქვეყანაში ცხოვრებას კიდე რა აზრეკ, აი გეუნებით ახალგაზრდა მანდ როგორ ჩერდება ჩემთვის გაუგებარია რა და ძველი ხალხი მიჩეულია და გასაგებია. ახალგაზრდას რა პერსპექტივა აქვს უპატრონო ვინც არის კიდე იცი? ა პარლამენტში თუ არ ყავსვინე ამთავრებ ვერ სწავლობ ვერაფერი 80 უნივერსიტეტი ხუმრობს საქართველოსში 80 უნივერსიტეტი ხო გამოდიან ყოველ წელიწად სულ მინიმუმ რამდენს გამოუშვებს აი თითო უნივერსიტეტი მინიმუმ ერთი 20 კაცი როვიან გარიშოთ ან 40 ხო მეტი იქნება რა თქმა უნდა ამთავრებ ისეთ რაღაცას რო არ გადგება რა რადგან სამსახური არ არის და სამა დაკავდე მე ვერ გავიგე აბრიყებულია ბევრი, დაკავებულია ყველაფერი, ნაცნობობა და კორუფცია და მანდ ახალგაზრდა გინდა ის ისწავლოს, გინდა თავი უსკდებოდეს. თუ კაცი არ აკყავს, სად უნდა მოეწყო, მე ვერ გავიგე, ნუ. რაღაც არ მოეწონა ეს რეფორმები სააკაშვილის. მოტეხა და ისეთი ხალხი მოიყვანა, არაფერს არ აკეთებენ რა. მე რამასაც გამოცვლის, დააპურებს, ოხრად ფული კი აქვს, ატრიალებს აიმერს ყველაფერს, ყველაფერი მაგისია რა. ერთ დიდი მაღაზია არის, ბოსტანი მაღაზია ივანიშვილის და არის ქაჯეთის ციხეც ააშენა ჩაის ფაბრიკა. ზემოთ თათი იმაზე რა ქვია мама დავითის იმაზე რა კარგი ადგილზეა გადმოყურებს და გარეთაც კაპიტალი გარეთაც აქვს ამერიკაში სახლიც აქვს ნაყიდი კალიფორნიაში შვილისთვის თუ რამე აითესებიან მათ კიდე ახლა სიბერეს კარგად ატარებს დენდროლოგია პარკები ჰაერი უნდა და არის რა ფოფისა და ვაღანში თავისი ოფისიც აქვს აი დიდი გრანდიოზული ოცნებას ნახე რა შენობა აქვს რა ოფისი აქვს თუ მაგ პარტიას ფული აქვს ოხრად და აჯერს კაც აქვს თუ რამე ეგერ დაუძახებს რუს და გაამაგრებს ტანკით რა თქმა უნდა მაგას ლაპარაკი. ეგ ხო მაგათი შემოგზავნელია. მათ შეგნებულად მიდის რა მოსახლეობის გასახლება, განსახლება თავის მაგ ტერიტორიიდან. ხო და ტერიტორია ალბათ რუსების არის, იმიტომ რომ რუსები ართმობენ ტერიტორიას სამხედრო შენერთები მან დაყავთ. მაგ საათ პირდაპირ ზის თბილისთან დაახლოებით 80 კილომეტრი არც არის რა. თან საზღვრები კიდე გადმოწიეს ჩრდილოეთიდან საზღვრები გადმოწიეს 1 კილომეტრით. ხო, აი საერთოდ საზღვარი არ არსებობს ეგ ნამდვილი არის. სადაც ჯარი ჭირდება და გააკონტროლო ქვეყანა არ არის და მორღვეული არის ყველანაირად, ყველა მხრიდან მორღვეულია. ერთი უბრალოდ აეროპორტში ფულის ასაკრებად არიან შემოსასვლელისი ტიპები და რაღაც აგიტყავენ 20 ლარია თუ რაღაცას აძლევენ. ისე საზღვარი არ არის. ვისაც მოიპრიანება, იქიდან შემოვა რა. ვინ შემოვა, კარგად არის, მან არც ეკითხებიან რატო ხარ, რისთვის ახარ, რამდენი ხანი. აა ევროპელები უჭიტინებენ თუ ვინმე შემოვიდა, აბა გადაცდება და აბა დეპორტაცია და
საერთოდ საქართველოდან ვინმე დეპორტაციას დაქვემდებარებია, ვინმე თუ დაუჭერიათ ქუჩაში და იცი რა, გადავიდა დრო და ხალხი დააჯარიმო და გაუშვა. ვინმე იცით, მე არ ვიცი ეგეთი. წლობით არიან რა, როგორ ყიდულობენ არაბები, რატო უნდა იყიდო, მოქალაქე ხარ, ვინა ხარ, რატო ყიდულობ ჩემი მასე, იყიდი, ესე იგი სახლი შენია და ხლა რა, რატო აძლევენ მაგას? ა შეგნებულად არის ესა, შეგნებულად. რო კითხო ბიჭო, ისე ქრისტიანები არიან, გამოიტანო ღვთლები და დედესო, დააწიწკნო წვერები რა. ზიან იქა და ხატებში და სანთლებში არიან ესენი მაიმუნები ეგანა. უთებს აგერ მუსულმანები სულ ყველანაირად. მე მაგალითად ვერ ვიცნობდი ახლა თბილისს 24-25 წელია ხო? საერთოდ არ შემოსულ არ მანდა და ახლოს კი ვიყავ 5-6 წელი თურქეთში, მაგრამ მე აი ახლა ძალიან დავშორდი. აი ჩემთვის ალბათ იქნება რაღაცა ძალიან ბევრი რაღაცები ახლებური იმეებით გადავხედავდი, ცი. ალბათ გაუცხდებოდი ეს საქართველოს ეს რაც დავტოვე ეს არის ზანგები და თურქები და ირანელები ქალაქში რო ხდება ეგრე რა ჯერელაჭრულა ხალხი რა. დეფექტიანები თურა ქვეყანა სავსე, იმიტომ არ ჩვენი საქმე კარგად თუ არის რა.